მოგესალმებით სუიფასო მეგობრებო, ჩვენ მარტგულმა მაყურებელმა უკვე იცის, რომ ეთერშია, ტელე ინტერნეტ ეთერში არის გადაცემა სრულიად გულწრფელად გვისმენთ ხელისუფლება და მე გახლავართ მისი წამყვანი ჟურნალისტი ქეთი სესიაშვილი. დღეს ჩემი სტუმრები ისევ და ისევ არიან ბატონი ბესარიონ მიქავა, ზაქარია როჭიკაშვილი. წარგიდგენთ კიდევ ერთხელ მათ ვინაობას. ბატონი ზაქარია როჭიკაშვილი, გახლავთ ექიმი, ონკოლოგი, ენდოსკოპისტი, დავით ტატიშვილის ცენტრის ენდოსკოპიური განყოფილების ხელმძღვანელი და კონცეფციის ავტორი, ცხრა ქართველ მამულიშვილთა ცხრა პოლიტიკური ნეტარების, აი ამ კონცეფციის ავტორი. და ბატონი ბესარიონ მიქავა, პოლიტიკური გაერთიანება მრგვალი მაგი და თავისუფალი საქართველოს, იბერიულ კავკასიური მოძრაობის თავმჯდომარე და ვეფხისტყაოსანი წმინდა გიორგის დაუჯდომელის ავტორი. ბატონი ბესარიონ მიქავა, საკმაოდ ღრმად ჩახედული გახლავთ რელიგიის სფეროში და ეს იმიტომ გავაკეთე, აი ეს შესავალი ბატონ წანამძღვარი ბატონ ბესარიონ მიქავასთან დაკავშირებით, რომ დღეს სწორედ გვექნება რელიგიის სფეროსთან დაკავშირებით საუბარი, ანუ პოლიტიკური ნეტარების, მეორე პოლიტიკური ნეტარებაზე საუბარი, რომ ჩვენი სიძლიერე არის მართლმადიდებლობაში. მე მინდა სანამ გადაცემას დავიწყებდე, მოგილოცოთ ყველას, ბატონებო თქვენ და ჩვენს ტელემაყურებლებს, წმინდა ნიკოლოზ სასწაულმოქმედის დღე და შევთხოვო მინდა წმინდა ნიკოლოზ ჩვენი ქართველების საქართველოს გადარჩენა, გაძლიერება და ქართველების იმ ვაი ქართველების გონზე მოყვანა, რომლებიც ვერ ქართველობენ სინამდვილეში, უფრო სწორედ ნიღბი დადიან და ისე ვერ ქართველობენ, როგორც არის საჭირო, ან ისე ვერ არიან რწმენაში, როგორც უნდა იყვნენ. მოკლედ, მე დღეს ისევ და ისევ გაგაცნობთ შესავალს, ანუ ამ ცხრა პოლიტიკურ ნეტარებას შეგახსენებთ ისევ და შემდეგ წაგიკითხავთ ამონარიც, უფრო სწორედ იმ პატარა ნაწილს, რომელზედაც ბატონმა ზაქარია როჭიკაშვილმა ისაუბრა თავის კონცეფციაში მართლმადიდებლობასთან დაკავშირებით. ზაქარია როჭიკაშვილი მამულის მოყვარული კაცი ადგილის დედას არ მოშლის, არ გაასხვისებს მამაპაპეულ ქონებას და საკუთარ სახლში მდგმურად მოჯამაგირედ არ დადგება, ანუ მამულიშვილობის ცხრა ნეტარება. პირველი ნეტარება საქართველოს ძლიერება ტერიტორიულ მთლიანობაშია, ჩვენ ამაზე უკვე სამი გადაცემის მანძილზე ვისაუბრე და თუ რამ დააგვჭა კიდევ სათქმელი, ალბათ შიგადაშიგ ამ სათქმელსაც ვიტყვით. მეორე პოლიტიკური ნეტარება, რომელზედაც დღეს გვექნება საუბარი, ეს გახლავთ საქართველოს ძლიერება მართლმადიდებლობაშია. მესამე პოლიტიკური ნეტარება საქართველოს ძლიერება დედაენაშია, მეოთხე საქართველოს ძლიერება მამულის სიყვარულშია, მეხუთე პოლიტიკური ნეტარება საქართველოს ძლიერება მთავრობის რუნვაშია საკუთარი ხალხისადმი, მეექვსე საქართველოს ძლიერება მოქალაქეობრივი შეგნების თითოეულ მოქალაქეშია, მეშვიდე პოლიტიკური ნეტარება საქართველოს ძლიერება სამართლიანობაშია, მერვე საქართველოს ძლიერება მოქალაქეთა შრომის უფლებასა და ერთადგომაშია და მეცხრე პოლიტიკური ნეტარება საქართველოს ძლიერება ჯანსაღ შთამომავლობაშია. აი ეს ცხრა ნეტარება, რისთვისაც ღირს მამულიშვილად დაბადება და შესაბამისად მამულიშვილად სიკვდილი. აი ეს ცხრა ნეტარება, რისთვისაც იბადებოდნენ და საარაკო გმირობებს ჩადიოდნენ სასიქადულო მამულიშვილნი საქართველოს სახელმწიფოებრიობის მთელი ისტორიის მანძილზე. აი ეს ცხრა ნეტარება, რისთვისაც დავიბადეთ და სავსენი უნდა ვიყოთ მამულიშვილური სიამაყით, რომ ვართ ქართველნი. ახლა კი მეორე ნეტარებაზე გადავიდეთ. ეს გახლავთ საქართველოს ძლიერება მართლმადიდებლობაშია და აი რას წერს ბატონი ზაქარია. ეკლესია მართლმადიდებლობა დღეს ერთი შეხედვით აღორძინების ფაზაშია. შენდება ეკლესია მონასტრები, მრევლი შემობრუნდა ეკლესიისკენ, განსაკუთრებით ახალგაზრდობა და თითქოს ამ მხრივ ყველაფერი წესრიგშია. მაგრამ რითავხსნათ სიტყვის თავისუფლების პოსტულატს ამოფარებული ასე გახშირებული თავდასხმები ჭეშმარიტ მართლმადიდებლურ თვითშეგნებაზე? კერძოდ, მუდმივი თავდასხმის ქვეშაა ქართული ქრისტიანული ოჯახის ინსტიტუტი, ქალიშვილობის ინსტიტუტი, ქრისტიანული ზნეობრივი ნორმები და ასე შემდეგ. თუ ჩართავს სამთავრობო სატელევიზიო არხებს, მთელი დღეების განმავლობაში სერიალებისა და ეგრეთ წოდებული ток-შოუების მეშვეობით მიმდინარეობს მხოლოდ უზნეობის, ძალადობის, გარყვნილების პროპაგანდა. მიზანმიმართულად მიმდინარეობს ოჯახის როლის დაკნინების ქადაგება. გვეუბნებიან, რომ ქორწინებამდე ახალგაზრდათა უმწიკლოების დაცვა რბილად რომ თქვათ ძველმოდურია. ტელევიზორებიდან ყოველდღე გვიყურებენ არატრადიციული სექსუალური ორიენტაციის
ის ადამიანები და გვიმტკიცებენ, თუ რა კარგები და წარმატებულნი არიან. სასკოლო ასაკის მოსარდებში ნერგავენ ბოიფრენდებისა და გერლფრენდების მოვლენას, როგორც ნორმას დღევანდელი ახალგაზრდების ცხოვრებისას. უდიდესი პროპაგანდა ეწევა ეგრეთ წოდებულ ღამის ცხოვრებას და ასე შემდეგ. სააკაშვილის მთავრობა აშკარა თანაუგრძნობს და მფარველობს ისეთ აგრესიულ სექტანტურ მწვალებლურ რელიგიურ დაჯგუფებას, როგორიც გახლავთ იეჰოვას მოწმეთა საგუშაგო კოშკი. ამის დასტურად ისიც კმარა, რომ მისი გაპრეზიდენტებიდან რამდენიმე თვეში ადეიშვილის კანტორა, საუბარია იუსტიციის სამინისტროზე, რეგისტრაციაში ატარებს ამ სატანისტურ ორგანიზაციას როგორც რელიგიას. აქვე მინდა გითხრათ, იეჰოვათა სექტა თვით ამერიკის შეერთებული შტატებში სექტის სტატუსით არის. აქ კი დამოუკიდებელ რელიგიურ აღმსარებლობადაა აღიარებული. სწორედ იეჰოველებთან ბრძოლა შეეწირა პროფესორი გურამ შარაძე, იგი მოკლეს. დასკვნა: თუმცა ერთის შეხედვით მართლმადიდებლობა საქართველოს ძირითადი იდეოლოგიური საფუძველია, მაგრამ პარალელურად სახელმწიფო შანსს არ უშვებს ხელიდან მართლმადიდებლობისადმი მტრულად განწყობილი რელიგიებისა და აღმსარებლობის მხარდაჭერისა და წაქეზებისთვის. ის ყოველთვის გამოდის არა ტრადიციული სექტების მხარდამჭერად თავისი ტელევიზიებისა და ეგრეთ წოდებული არასამთავრობო, სინამდვილეში კი სამთავრობო ორგანიზაციებით. აი ეს გახლავთ ამ კონცეფციის შინაარსი, ამ მეორე პოლიტიკური ნეტარებისა და სანამ კითხვით გადმოვიდოდე, მინდა გაბრიელ ბერის, არქიმანდრიტ გაბრიელის დიადემიდან, აი ესეთი ის არის გაბრიელ ბერის დიადემა, ამონარიდი წაგიკითხოთ. ნუ შეგეშინდებათ, მთავარი ანტიქრისტეს ბეჭედი არ დაიდოთ ხელსა და შუბზე, ნურციმ კაცის პურს შეშჭამთ, ვინც ნიშანი დადო. ბოლო დროს ანტიქრისტეს მომხრეებიც პირჯვარს გამოისახავენ, ეკლესიაში შემოვლენ და სახარების მცნებებზე იქადაგებენ, მაგრამ ინც კეთილ საქმეს არ გააკეთებს, არ დაუჯეროთ, საქმით იცნობთ ღვთის მორწმუნეს. ბატონო ზაქარია, აგერ თქვენი კონცეფციიდან აი ამ მეორე ნეტარების შინაარსიც გავაცანით მაყურებელს. გაბრიელ ბერის დიადემიდან აი ეს ამონარიდიც ამოვიღეთ, ანუ ერთ-ერთი დიადემა შეიძლება ასე ითქვას. და აი თქვენ ამბობთ, რომ დღეს შენდება ეკლესია მონასტრები, ძალიან გახშირდა ეკლესია მონასტრების მშენებლობა, ასევე ახალგაზრდობის თითქმის 99% ეკლესიაში შევიდა, მონასტრებშიაც დადიან, პირჯვარსაც ისახავენ, მაგრამ აქვე მოდიხართ სხვა კუთხიდანაც უყურებთ და საპირისპიროს ამბობთ, თითქოს ეს არის მოჩვენებითი. იქნებ გაგცეთ პასუხი და აი რას ნიშნავს, რატომ არის ეს მოჩვენებითი? აი რატომ გონია თქვენ, რომ ეს მოჩვენებითია? მოგესალმებით ბატონებო და ქალბატონებო, გიმოცავთ ჯერ პირველ რიგში ცოლას, უდეს დღესასწაულს, მართლმადიდებლურ დღესასწაულს, რომელსაც ჰქვია წმინდა ნიკოლოზობა. და მე გეტყვით, ალბათ ეს უფრიანიც არის, რომ დღეს იწერება ზუსტად ეს გადაცემა, იმიტომ რომ ჩვენ კარგად მოგვეხსენება წმინდა მამა, წმინდა ნიკოლოზი, ზუსტად ის ფიგურა იყო მართლმადიდებლობაში თავის დროზე, რომელმაც პატრიარქიც კი არ დაინდო და კვერთხი უხეთქნა მას თავს, როდესაც ნახა, რომ მართლმადიდებლობა საფრთხე ემუქრებოდა წმინდა სინოდზე. აი მე გეტყვით, ზუსტად მან, წმინდა ნიკოლოზმა ზუსტად მოგცა მაგალითი, თუ როგორ უნდა იქცეოდეს ქრისტიანი, თუ როგორ უნდა იქცეოდეს ქრისტეს მხედარი. და თქვენი ამონარიდი, თქვენ რაც თქვენი ჟურნალიდან, რომელიც უკვე დღეს ისე დღევანდელი ჩვენი მთავრობის ნამოქმედარია, მისი დახურვა. კი არა, მე შპარგალგად ვიყენებ ხოლმე პრეს პრემიერს, სხვა თეჟებს. არა, ქალბატონო ქეთევან, სხვა შორის თქვენ რომ წერდით და თქვენსავით რომ ადამიანები რომ აზროვნებდნენ, ამ ნაწერებმა, ამ შედარებებმა მოამწიფა ზუსტად ჩემში ის ცხრა ნეტარება თუნდაც. და პარალელები ძალიან ადვილი გასავლები ხდებოდა აი ესეთი სწორი ინფორმაციებით. მოდით ესე ვთქვათ, ყველაზე დიდი იარაღია დღეს
სოფლიოში პოლიტიკური ბრძოლისთვის, მინდა რელიგიური ბრძოლისთვის. ეს ინტერნეტ სივრცე, ეს ტელევიზიით ქადაგება, ესე ვთქვათ, გამიგეთ. Და ზუსტად ამას იყენებენ ძალიან ძლავრად ანტიქრისტეები. გამიგეთ? Მე რამის შეგეკითხებით, თუ არა ეკლესიაში, აბა სატანამ სად უნდა შეგზავნოს თავისი წარგზავნილები, სტოვრები. მე არ პირდაპირ ეკლესიას არ ურტყავ, შეგუკარგებო, მართლმადიდებელი ეკლესია არის, მართლმადიდებელი ეკლესია და მას ვერავინ ვერ დაარღვევს, მაგრამ მართლმადიდებელი ეკლესია, მართლმადიდებელი ტაძრები პირველ რიგში არის ყველაზე პირველი დარტყმის ქვეშ მოქცეული, ყველაზე პირველი დარტყმის ქვეშ, იმიტომ რომ ზუსტად ნებისმიერი ომი რომ წარმოიდგინოთ და ნებისმიერი ომის ისტორია არის ბოლოს და ბოლოს კაპიტულაციით ამთავრებდა სახელმწიფო, მაშინ მეორე სახელმწიფო წინაშე კაპიტულაციას აცხადებდა მაშინ, როდესაც მისი საბოლოო შტაბბინა ინგრეოდა. ანუ პირველი შტაბბინა დასანგრევი სატანისთვის. გამიგეთ? ეს არის ეკლესიის ყველაზე მაღალი იერარქიული დაწესებულებები, ეს არის იგი თვით სინოდის ჩათვლითაც კი. ამაზე მე ცოტა ხნის შემდგომ თუ დამისვათ კითხვას, მე დავისვამდი, იმიტომ რომ აი აგერ თავისას გამოთქვა სამის შესახებ, მაგრამ მე მინდა ზუსტად იმ გაბრიელ ბერის დიადემაზე გადავიდე. გაბრიელ ბერი ეს სიცოცხლეშივე თითქმის წმინდანად აღიარებული მოღვაწე ქრისტიანული. ნახეთ რას ამბობს. ის ამბობს, რომ ეკლესიებში დაიწყებენ ქადაგებას და არ გაგიკვირდეთ, დაიწყებენ ეკლესიებში ქადაგებას ანტიქრისტეს მოძღვრების შეფარვით და მზაკვრობით. ბატონო ზაქარია, ეს ცოტა მერე კითხვაში. არა, კი ბატონო, ხარით ზუსტად იმას გასაუბრობთ მე თქვენ. პირდაპირ პასუხი აქვია. ყველაზე დიდი სიფრთხილით დღევანდელი მართლმადიდებელი მოწმუნე უნდა მოექცეს იმ ქადაგებებს, რომელ ქადაგებებსაც ისმენს ეკლესიაში. იმისთვის, რომ არ იქნეს შეესტონაში შეყვანილი ქართველი მართლმადიდებელი ქრისტიანი, და არა აქვს მნიშვნელობა ეხლა მე ქართველს გავიძახი საქართველოში, იმიტომ რომ საქართველოა, ვინც კი მართლმადიდებელია, თუნდაც არა ქართველი, მისივე ინტერესებში, მართლმადიდებლურ ინტერესებში, მორწმუნებრივი ინტერესებში უნდა შედიოდეს ის, რომ მან კრიტიკულად შეხედოს ყველა მქადაგებელს. აპრიორშივე არ მიიღო ზუსტად ისეთივე გამოსვლები, რომლებიც არის გატენილია მთელი ინტერნეტ სივრცე, ხან თეოდორე გიგნაძე ქადაგებს და ხან ვინ ქადაგებს. მე როგორც ერთ-ერთი მორწმუნე, მე პირდაპირ გეუბნებით, თუ არ ამხელ, ვერ დაინახავ. დიახ. აი აქვე დამამთავრებდი, ეს თუ შეიძლება. თუ არ ამხელ, ვერ დაინახავ. და თუ ამხელ მაშინ ჩათვალე, რომ ეს არის ყველაზე პირველი და ყველაზე სამკვარი ქრისტიანული გზა. ვინც ამხელს ყველაზე დიდი დარტყმის ქვეშ ყოველთვის ის ექცევა ხოლმე. და ყოველთვის ესე იყო ქრისტიანული ცხოვრების. მაგრამ იგივე დიადემიდან გაბრიელ ბერი ამბობს, შენ ნუ განიკითხა მოსამართლე ღმერთია, განკითხავი განსარიელ პურის თავთავს, რომელიც ყოველთვის თავაწეულია და ამის გამო სხვებს ზემოდან უყურებს. განკითხვა სულ სხვა რამ არის, ჩემო კარგო ადამიანებო. აა, მხილებაზე საუბრობ. მე საუბრობ მხილებაზე. და აი ეს მე რაც დავწერე, ეს მხოლოდ მხილება მინიშნება იმაზე, რომ აი ეს არ კეთდება სწორად. და რომ დღევანდელი ხელისუფლება ძალიან კაცრად და ძალიან კატეგორიულად იყენებს აი ამ დიდ მანქანას, რომელსაც სატელევიზიო მედია ქვია, ძალიან ძლიერად და ძალიან მიზანმიმართულად იყენებს მართლმადიდებლობის დაკნინებისკენ და ამაზე არავინ ხმას არ აღიმაღლებს, თუნდაც სასულიერო სფერო. აი ზუსტად ისინი არიან, როგორ მდგომარეობაში ისიც ახლა თქვენ განკითხვა და ხილება ახსენეთ. ისინი განიკითხავენ ამას ქადაგებების დროს ეკლესიებში, მაგრამ ხილებით პირდაპირ არ გამოდიან და არ ამხელენ.
Tamiget, ai ganki tvași binari, ce mi-a zis, memgoni, este nu, puarien ganki tvași. Raz gani kit havadamieno, adeki gamodida amhile pirda pirum, ai amis gakete barșeileba, șeho, eli sulieri sadave bigicira, shelchi, ta sulieriba zroesa sangreven, șen, holodam holod eclesia și gaharda kadagem, da morțul nepseu nebiru, mikar mihu, da kibato, ne sar mi vida, magram, ramdeni adamieni, romel seclesia și gerarda, da gata sarcenia, is. Dar tu aram chile șem zacureba și gamige sua. Vera vis, vera și mai bana, eclesia și vreau să verga imbrau. Baton Zakariat, cu nici nebartuit me kithuit cadaval, baton Besariontan, da am mobiuan amunariț, i se ve baton Besarionis mier, natquami statidan, da ce relis statidan, obiliz gamu cu când a jurnal pres premier și es gahlaft, ormuz da metertmete numeri, orieta scutit eli, od statertmete marti, prietis da bate bistre, segim periodis numeri opila. Baton Besarion, cu nici eriat, ეს პრემიერში ასეთი რამ თუ ქრისტიანმა ქვეყნის ცხოვრებაში მომხდარი ამდენი ტრაგედია გულგრილად უნდა მიიღოს, ანუ რასაც ბატონი ზაქარია გულგრილად უნდა მიიღოს, მტრებს ხელი არ შეუშალოს, მრუშთა მამათმავალთა მკვლელთა სამკვიდროდ ქცეულ ქვეყანას ხელი არ შეაშველოს, ის ხომ პირდაპირ ქრისტეს მტერი და მოწინააღმდეგე გახდება, რადგან სახარება გულგრილსა და ნელთბილებს სასტიკად ამხელს. ეს თქვენი სიტყვები აი ამ სტატიიდან და აქვე არის 1900 თქვენივე სიტყვები 1992 წლიდან ედუარდ შევარდნაძის ზეობის ხანაში საქართველოში მრავალი ბოროტება დამკვიდრდა. ქვეყანა, რომელიც 2000 წლიან ქრისტიანული ცხოვრების ისტორიას ითვლის, მეტად სავალალო მდგომარეობაში აღმოჩნდა. ედუარდ შევარდნაძისა და მის მიმდევართა სულიერმა დეგრადაციამ ქვეყანა განადგურების პირას მიიყვანა. ქრისტიანობა კი გვასწავლის ბოროტების ჯერ მხილებას, შემდეგ მასთან შეურიგებელ ბრძოლას. Მაგრამ ეს ბრძოლა მტერთან მხოლოდ ბრძოლის ველზე ფიზიკურ შერკინებას არ გულისხმობს, რამე თუ სულიერი წინააღმდეგობის გაწევა გახლავთ, რაც არ უნდა ჭირი კერძონ ბილწთარ შავეკვრის ავითა, უხილავ თუ ხილულ ბოროტთან ბრძოლის ყველაზე მძლავრი იარაღი არისო, აი ეს სულიერი ანუ რელიგია. ბატონო ბესარიონ, რას გვეტყვით დღეს? აი ბატონმა ზაქარიამ ისაუბრა, რომ აუცილებელია მხილობა და ისიც გვაუწყა ამ თავისი კონცეფციიდან, რომ დღეს მართლმადიდებლობა არის მოჩვენებითი. Მე ყველაზე არ ვსაუბრობ, მაგრამ არა მოჩვენებითი როგორ? არა, მოჩვენებითი არა, მე მართლმადიდებლობა, მაგრამ დღეს არიან მოჩვენებითი მართლმადიდებლები. ეკლესია გამიძულებული, ხო, ეკლესია დაბინძურებულია. 1000 გვარი უგვანო მაპატეთ ქალბატონო კეთება, იმიტომ რომ ჩემს პერიფრას იძახით თქვენ, 1000 გვარი უგვანო გადაჯიშებული, საერთოდ სულიერება წართმეული, ბევრი მოძღვრით. Კიდევ კარგი რომ სულელა ესეთი არ არის და დიდება უფალს, დიდება უფალს, რომ მოიძებნებიან და ძალიან მრავლათაც მოიძებნებიან ნამდვილი მოძღვრები, ნამდვილი მართმაედებლები, მაგრამ თქვენ კარგად იცოდეთ, ძველი ძველი ქართული ანდაზის არ იყოს ერთი ღორი რომ გაერევა, ერთი ღორი რომ გაერევა ცხრის ფარაში, სულელას გაატალახიანებს, გამიგეთ? ის ერთია ზუსტად სამხილებელი და გინდაც ხუთი და გინდაც ექვსი, მაგრამ კიდევ კარგი, მადლობა უფალს, რომ ყავს ნამდვილი მოძღვრებიც. Რა თქმა უნდა, და ბატონო ბესარიონ, იქნებ გითხრათ დღეს რა მდგომარეობაშია მართლმადიდებლობა? უპირველეს ყოვლისა მოგესალმებით ბატონო ქეთიან, ბატონო ზაქარიამ, გილოცავთ წმინდა ნიკოლოზობას. თქვენც გილოცავთ. ბატონმა ზაქარიამ აღნიშნა თავის გამოსვლაში და თქვენც აღნიშნეთ. შემთხვევითი არ არის ალბათ დღევანდელ დღეს, რომ ეს გადაცემა დაემთხვა მართლმადიდებლობის საკითხს. წმინდა ნიკოლოზი იყო ის მამა, რომელმაც ერთად კრებაზე, ეგრეთ წოდებული იოღულების მამა, არიუზი ამხილა, ოდესაც მან არ დაიჯერა და იყო, სხვათა შორის არიუზი იყო გარეგულად სუფთა ადამიანი, პატიოსანი ფულს არ იღებდა არაფერი, მაგრამ მან სული წმინდა დაგმო. საიდანაც იღებს არც კი იციან დღევანდელმა ეგრეთ წოდებულმა იოღულებმა მათი მამა ვინ არის. მათ გონიათ, რომ არის ჩარლზ რასელი, რომელიც მე-19 საუკუნეში, ასე ვთქვათ, ცხოვრობდა. არამედ არიუზი და იმ არიუზს ადღდა ხელის კლიცა, სემ, ასე ვთქვათ. წარმოიდგინე ხოლმე წმინდა მამა ნიკოლოზი, რომელიც დაბადებიდან მარხულობდა ბავში, რო იყო 4 შაბათ პარასკევს ძერს არიღებდა. კი, ჩვილობის ასაკშიც კი ძერს არიღებდა, დედის ძუძუს.
და ხელს ურტყამს ადამიანს წემს. მეტი რაღარ უნდა ეკრა. ეხლა რაც შეეხება მე უპირველეს ყოვლისა, მეთანხმები ბატონ ზაქარიას, რომ ის ბრძანებს და ჩვენ დღეს განვიხილავთ მის კონცეფციას. დი. რომ საქართველოს ძლიერება მართლმადიდებლობაშია. მართლმადიდებლობა თავისივე სიტყვიდან გამომდინარე გეუბნება მართლა დიდება ღვთისა. დი. არ ქვია გამიგეთ არანაირი ბოდიშემ სექტანტური სახელი. ეკლესია სახელიც კი არ ქვია, გესმით, აღარ ვინც მართლა ადიდებს ღმერთს. დი. აი მართლა დიდება ღმერთი რაში მდგომარეობს? მე პირველს ყოვლისა მინდა გახსენოთ, აქ იყო საუბარი ორიოდე სიტყვით მინდა შევეხო, საუბარი იყო ხილებასა და განკითხვაზე. განკითხვა შორის, რასაც ასე ვთქვათ, ძალიან ხშირად მზაკვრები ეკლესიაში, ბიჭყალებში, ტაძრებში შეღწეული. ბატონმა ზაქარიამაც ბრძანა, ეკლესია არის ხელშეუხებელი, ეკლესია არის ზეციური ნაწილი, სადაც ვერანაირი მზაკვარი ვერ შეაღწევს, მაგრამ არის ტაძარი, სადაც არის მიწიერი, სადაც იქ შეიძლება შეიპაროს. მარა როგორც კი ის დაიწყებს ქადაგებას ბჭყალებში, ქადაგებას საუბარს ქრისტეს საწინააღმდეგო მცნებების, იმ წუთასვე ის უნდა ამხილო. მე ძალიან პატარა მაგალითს მოგიყვან, მე ხშირად მიყვარს ამ მაგალითის მოყვანა. ერთადერთი ადამიანი, რომელიც ხატებზე გამოისახება ფრთებით, ეს არის იოანე ნათლისმცემელი. მეტი ადამიანი დედამიწა ზურგზე ფრთებით არავის არ დაუხატია. იმიტომ რომ თვითონ მაცხოვარმა ბრძანა, რომ ეს იყო ზეციდან ჩამოსული ანგელოზიო და მისნაირი აღარ იქნებაო. ეს არის ნათლისმცემელს. ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ ნათლისმცემელი ამხელა დიდი ადამიანი, რომელმაც თვით მაცხოვარი, ასე ვთქვათ, მონათლა. და ამხელა აღმატებულია სულ ერთ რომელს მარხველი კალიას ჭამს მარტო და არაფერს ამ ცხოვრების არაფერი არ უნდა. არც ხალი, არც კაცი, არც სახელმწიფო ზეცაშია, ხო? ამ დროს ეს ადამიანი გამოდის და ჰეროდეს ამხელს ეუბნება ბოდიში ამ სიტყვაზე: შენ იმ ხალთან რატო წეხვალ? გამიგეთ? ბოდიში ახლა დღეს რა მოხვიდა და თქვა: მიშა სააკაშვილი, ან სხვა ვინმე რატო დადის მეძავეებთან, რატო და ესე შემდეგ გეტყვიან: კენ გიჟი ხო არა? ეს მინდა мама, უდიდესი мама, წმინდა мамаც არ მინდა, რომ თქვა იმ ხელა იყო. გამოდის და ეუბნება მას, რომ არ არისო წესიო, რომ შენო ვისთანა წევხარ, იმიტომ ეს უკანონობა არის, ეს კანონ დარღვევა. რატო და რისთვის ეს შორს წაგვიყვას, მაგრამ მოკლედ, ხო? დი. წარმოიდგინეთ ახლა, აი ყოფითი ცხოვრება რა, ვიღაც მეფე წევს ვიღაც ხალთან ამხილა. ამის გამო ჩასვეს ციხეში, ხო? ციხეში რო ჩასვეს, ამის შემდეგ რამდენჯერმე ჰეროდეს სვათაშორის სახარებაში ნაწერია, რომ ჰეროდეს არ უნდა და ვისი მოკვლა. არანაირად, ხო გახსოვთ? კი. მარა სალომეამ და მე ასევე თქვენს ერთ-ერთ ჟურნალში არის ის ევროკა სალომეა, აი ამ საჭაროებში მე და ისე ვითხოვს ნათლისმცემლის თავს და ამას მე ჩვენ სხვა დროს შევეხებით. და სალომეამ უკვე მოითხოვა მისი თავი, კიდე თუ არა და მე მოჭრეს თავს და რაც აღსანიშნავია, როდესაც სინით მიუტანეს ეს მოჭრილი თავი, იმ თავმაც კი დაუწყო იგივე თქმა. იგივე ამხილა და მერე სალომეამ, როგორც ნათქვამია, ხო, გადმოცემებში ჩანგლით ენა დაუსერა. გამიგეთ, აღარ წარმოვიდგენ, ასე უნდა ვილაპარაკოთ. როდესაც ამხილა კონცეფციას ადამიანი იძახის, რომ მართლმადიდებლობაშია საქართველოს ძლიერება, თავისთავად პირველი გოდოლი, ასე ვთქვათ, მტრისთვის არის მართლმადიდებლობა. და იმ ტაძარში, იმ ადგილას აგზავნის მტერი გადაცმულს, როგორც ყოველთვის, ხო გახსოვთ არა, ყველგან მტერი აგზავნის, შეაგზავნის ადამიანებს, რომ დაანგროს ეკავრობა. ამიტომ გასაკვირია გარაფელი არ არის, იმიტომ რომ ჩვენ გამოვიარეთ ათეისტური სახელმწიფო. ათეისტური სახელმწიფოს მერე ეგრეთ წოდებულ ვითო კაპიტალიში გადავედით, მაგრამ ისევ ა დავრჩით ათეისტურ საზოგადოებაში საუბედუროთ. მე დღეს მაგალითად ბევრ ადამიანს უწოდებ, ვორიცი ათეის მორწმუნეებს.
ისინი ეკლესიაში მოვიდნენ, როგორც ბასილი დიდი ამბობს, გველიცო იმას იცვლისო, ტყავსო, მაგრამ აი გველად ჩებაო. ზოგიერთი ადამიანი მოვიდა ეკლესიაში ტაძარში იმისთვის, რომ გახდარიყო ჭეშმარიტი აღსარებელი მართლმადიდებელი. არა ბატონო, ის გახდა იგივე ფერი გამოიცვალა და იგივე მიყო ხელი, იქ დაიწყო თავისი მზაკვრების, თავისი უბედურებების. აგერთ ხემ ძანეთ мама გაბრიელი, мама გაბრიელმა ჩემო კარგო, ასევე მინდა დავამატო ყველა მიცის ლეინის სურათი დაწვა. ეხლა გეტყვიან ბატონო, რომ გამოხვიდე ეხლა დაწვა მიშას სურათი ან შევარდაძე სურათი, გეტყვიან გიჟი ხარ, სულელი ხარ, მე ვიძახი ბერზე. თორე ასე ვთქვა, საერო პირებს ეს გაუკეთებიათ, მადლობა ღმერთს და უმხელიათ. მაგრამ რატომ უყურეთ ვის რისი ეშინია, რა ბინებს ისი შეეშინა, რისთვისაც ეს უფალი ჯვარს, რისთვისაც იოანეს თავი მოჭრეს, ხო? ხილების. მეტი არის, არც ერთს არ უხმარია ბომბა, არც ერთს არ უხმარია ავტომატი და ხანჯალი და ტყვია, ხო? ერთადერთი მათი არა იყო მართალი სიტყვა. როგორც იოანე, ასევე მაცხოვარიც მოვიდა მხილებისთვის, რაბინებმა რისთვისაც ეს უფალი ჯვარს, მხილებისთვის მან ამხილა ისინი თავის ურჯულოებაში, თავის არასწორმოქმედებაში. დღესაც თქვენ არაფერი არ შეცვლა, დღესაც ტაძრებში, ბევრ ტაძარში, მე არ ღმერთთან დაგვიფაროს რომ თლინად იყოს, იმიტომ რომ ჯერ კიდევ საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია ქვია. იმიტომ რომ ცოტა ხანში ესეც კი არ უნდა სხვათა შორის, იმიტომ რომ თუ გადახედავთ ახლა თქვენ სოფლიო ეკლესიის ისტორიას და დღევანდელ მდგომარეობას, ასე ვთქვათ, მართლმადიდებელ საბერძნეთში იქამდე მივიდნენ, რომ ეგრეთ წოდებული ახალი სტილი შემოიტანეს. რას ქვია ახალი და ძველი სტილი? არსებობს ერთი სტილი, დედამიწა და მზე არ გაჩერებულა, რაც სამყარო შეიქმნა, რას ქვია ძველი და ახალი. დრო ან სიტყვაზე 5 დღეა გასული ან 10 დღე. რეებს მეუბნება ახალ და ძველში, როგორ შენ რო ანგარიშობ, შენს ანგარიშებაზე დადის ან მზე და ამთვარე კაცო. მაგრამ აი ეს არის ზუსტად ადამიანის ჭკუაზე, ბჭყალებში მათ სურთ ღვთის განგება მოიყვანონ. ამიტომ მე ბატონ ზაქარიას სრულიად ვეთანხმები და მხარს უჭერ იმაში, რომ თავარი ძლიერება საქართველოსი და ჩვენ სანამ ძლიერება არის, რა თქმა უნდა, მართლმადიდებლობაში. მაგრამ აქ არის ხაზგასმული, რომ მართლმადიდებლობაში და არა ეგრეთ წოდებულ მოჩვენებით მართლმადიდებლო, რომელიც ეგრეთ წოდებულად ნიშნავს წახვალ ეკლესიაში, შეჭამ, არ შეჭამ ხოლმე, მარხვას დაიცვა ბჭყალებში, თუ რასიზამ. ეგ არის გარეგნული ფორმა, რა შეჭამ და რას არა. თავარი ყველას დიდი ცოდვა არის სულიერი. სულიერი ცოდვა, როცა ადამიანი გახდები სამშობლოს მოღალატე, სამშობლოს გმობი. ბატონმა ზაქარიამ იქ ბრძანა მანამდე, ჯერ კიდე არ იყო ის მოვლენები ბოლომდე გასული სხვათა შორის. ამის წინათ მე ტელევიზიით ვნახე, სადაც პირდაპირ მოუწოდებდნენ, ასე ვთქვათ, რომ ქალიშვილი ადამიანი არ ყოფილიყო. ამაზე ჩვენ შეგვიგვადაცება შეგვიგვადა ტელევიზიაზე, რომელიც ბატონმა ზაქარიამ იყო. კი, წინასწარ თქვა ბატონმა მინდა. აკ მისმინეთ, მე თქვენ მითხარით იმის მერე, რომელიმე მღვდელი გამოვიდა. არა, მოძღვარი გამოვიდა. ამხილა, ხო? იქ თქვენ რო ბძანეთ პირველი სიტყვა, ის ჩემი სიტყვა არისო, მე მოვიყვანე ალექსი ბერიშუშანიას სიტყვები. კი, ალექსი ბერი ამბობს ამას და მე ჩემი ციტატად მოვიყვანე. ალექსი ბერი ასევე ამბობს, არ შეიძლებაო ქალაქში სალოცავ სახლების გვერდითო სამეძავო სახლები იყოსო. რატომ? იმიტომ რომ შენისთვის ხარ აქა, ხო? იმიტომ კი არა ხარ რომ ფული აგროვო სიტყვაზე იქ და მარტო პანაშვიდები იხადო, ჩემო კარგო, და მიცვალებულები ის ფუნქციაში და მიცვალებულები გაასრულა კიდან. არა ბატონო, ეკლესია არის ცოცხალი, ცოცხლებისთვის შექმნილი. რა თქმა უნდა, მიცვალებული, იმიტომ რომ იმ ქვეყანაში ცხოვრობ ჩვენ, მაგრამ ამ ქვეყანაში თუ ვერა პატრონობი, იმ ქვეყანაში პატრონობ, ხლა თქვენ წარმოიდგინეთ, აქაურ მზაკვრებს თუ წინამდებობას ვერ უწევ, ახლა იქ გავწევ ჩემო კარგო წინამდებობას. მაგრამ ეს მიცვალებულებზე რადგან ჩამოვარდა საუბარი, თუმცა ეს კითხვა საერთოდ არ მქონდა, იმიტომ უნდათ და ოჯახს იმიტომ სურს და ახლობლებს მისი გასვენება, რომ უფრო მიეტევება ცოდვები, ალბათ იმ გალობითა და ფსალმუნების კითხვით ეკლესიიდან ცა გასვენებენ იმ გზაზე წარმო. ხო, არა, მე არ მიგულისმია მარტო ეკლესიიდან გასვენება, საერთოდ პანაშვიდებს რო იხდიან მარტო და კი, ეს არის ერთ-ერთი აუცილებელი
საშუალება, რომ პანაშვიდი გადახდილი იქნეს, მაგრამ თუ ადამიანი შესაბამისად არ ცხოვრობს მისი, ასე ვთქვათ, მშობელს გულისხმობს არა დედა და მამას, არამედ პატრონი, ვინც მოდის, ხო? ღდელი 24 საათი შენი მოცველი ვერ დადგება იქ. შენ უნდა დადგე მის მოცველად და მფარველად, მაგრამ როგორ დადგეს, როდესაც ქვეყანაში წარმოიდგინეთ ხაზ დღევანდელ ქვეყანაში. პურიცკი ენატრება, საჭმელი ენატრება, ხო? და ბევრი ისეთი რაღაცები, რა ზოგს და საუბედუროდ ეკლესიაში გაშნენ ისეთი მოძღვრები, უკვე ითხოვენ. მე არ მინდა დღეს სახელსაც დავასახელე, მე თუ თქვენი სურვილი იქნება, რომლებიც პირდაპირ ითხოვენ დაკანონდეს ეკლესიაში ფულის მიცემა. ახო მე აი ეგ კითხვა მქონდა სხვადასხვა შემთხვევაში რამდენი ეს არის мама ლევან მათეშვილი რომელიც პირდაპირ ხადაგებს რომ აიო როგორ კაცო ეკლესიაშიო მღვდელსო რატო უნდა ცხოვრდესო ფულის აღებისო უნდა დაკანონდესო სტავკებიო ეგრეთ წოდებულიო და მე მას თქვა სადაც მან ეს ვიდეო ანუ ეწინააღმდეგები თქვენ ხო არა მე კი არ ვეწინააღმდეგები კაცო მე მას მისვე დადებულ ვიდეოზე დაუდე კომენტარი 1996 წელს საქართველოს ეკლესიის სინოდმა გაფართოვებულმა კრებამ მიიღო დადგენილება, რომ აღებ მიცემა ეკლესიაში შეწყდა. არის 2-5 საეკლესიო სამბუდელო. აგდები იქ. რას აგდებ? 5 მანეთს, 10 მანეთს, 200, 300, ეს ეს არავინ არ ცის, ეს დაფარულია და დაფარულია და აიგრძალა და ეს ადამიანი ახლა წარმოიდე რამ ხელამ ზაკრობასთან გვაქვს საქმე. ეს ადამიანი ითხოვს დაწესდეს ტარიფები. შიშულად იყოს და ანუ შედავდეს დაწესდეს ტარიფები, გეკითხები ახლა, გეკითხები მას. დაწესდეს რის მიხედვით? ესე ვთქვა, ნათლობა 5 მანეთი, ჯვრის წერა 100 მანეთი და ნათლობა ყველაზე მცირე 50. რომელი სტატუსით არ ერწამი? რომელი საზომით ბატონი ზაქარია, ხო? ის ალბათ უნდა დაწესდეს მერე ქვითრის ჩეკის ამოთ. არა, ის თავისთავად ხომ არა მეკობრების დადგმა? ხო, საზომი უყურე მე ესე ვიცი ხო ეკლესიაში? ეკლესია შეფესე ხო არა? არა, არა, ეს ერთი მე რატო იცით? შეუძლია მან თქვას მე ხომ მუშაობ. მაგრამ როდესაც მგდელი წირავს, იქ ასეთი საიდუმლო სიტყვა ითქმევა: შემწირველიც და შეწირულიც მე ვარ ქრისტე. ესე იგი რა გამოდის? ქრისტე მთხოვს მე ფულს. მე როდესაც მადლი, ხლა ბატონი ზაქარია ექიმია, ხო? და ის მკურნალობს. ის მკურნალობს თავისი მით და თავისი მით აკეთებს ყველაფერს, ხო? ცოდნით და ასე შემდეგ. მას უცხო ის კი არ შემოაკ, სხვისგან კი არ არის დამოკიდებული, ხო? აქ კიდე ეკლესიაში სხვა რამეა. ეკლესიაში აქ ყველაფრის მოქმედი პირი არის თვით ქრისტე. და თუ ქრისტე მადლი არ გადმოავლინა, მაშინ არაფერი არ შესრულდება. მაშინ შენ ამაც რა ფასადებ და როგორ ნაკურთხი წყალი ის ფასი ექნება ცალკე იმიჯვის არა. აი სწორედ მაგ მან მივდივარ კიდევ მეორე მე ეს საკითხები ცოტა ალბათ მერე მქონდა მოფიქრებული კითხვები, მაგრამ არაუშავს ნუ საუბარმა მოიტანა და მინდა ორივეს კითხოთ, აი თქვენი აზრი. რადგან თქვენ აი ამ ტარიფებზე საუბრობთ და მეც რა თქმა უნდა შენ კი ისე საუბრობ რომ არა უბრალოდ თემა მოიტანა და საუბრობთ ამ ეთერში ტარიფებთან დაკავშირებით, რომ არ უნდა იყოს შიშულად ტარიფი. ანუ შენ რასაც გაიღებ, შენ რამდენი აღარ არის. ხო, აღარ არის, მაგრამ აღარ არის. ეკლესია მიიღო განჩინება და ბოდიში ფაქტობრივად 20 წელი მე იმ კაცს მიუმართე. მე იმ კაცს მიმართე, ერთად. არის მოძღვრები, რომლებიც მაინც ითხოვენ თან. ხალბატონო კეთინო, მე იმ კაცს მიუმართე. შენ რომ მოდიოდი ეკლესიაში მოძღვრად. დე. მაშინ იცოდი თუ არა ეს კანონი რო იყო. რა თქმა უნდა, იცო 96-ში იყო ეს კანონი. თუ არ იცოდი, თუ მაშინ იყავი, გამოსულიყავი სინოდზე და გეთქვა საწინააღმდეგო. მე ახლა სულთა კანონის ზნეობრივობაზე არ ვსაუბრობ ამ წუთას. მე და აი ეს მე არ აკეთებ. ეს დაიჭირეთ, გთხო? აქ ზნეობრივ ფაქტზე არ ვსაუბრო, მე მოკლედ თქვი. აქ ეკლესიამ თვითონ მიიღო კანონი სიტყვაზე. სახელმწიფო მიიღო კანონი, თუ მოიპარავ ყველს, მოგიჯი 2 წელს. ხო. კანონია დამთავრდა. ეს კაცი ზახის მე ყველი უნდა მოვიპარო, მაგრამ 2 წელი არ უნდა მიმესაჯოს. ბატონო, მაშინ მოდი, ჯერ კანონი შეცვალე. მე ნუ მომმართავ ამას და მე ერს კი ნუ მეუბნები ამას. ადექი ამ განცხადებით დაწეროს მან განცხადება, მიმართოს სინოდს, საპატრიარქოს, შეიტანოს მოითხოვოს კრების ჩატარება,
კრება განიხილოს, კრებამ გადაწყვიტოს. აი თუ კრება გადაწყვეტს, მერე ვიტყვი ჩვენ სიტყვაზე, ხო? მაგრამ აი ვარ ნახეთ რა შეა ორმაგი სტანდარტი, ეს რომ ამბობს, ამას საპატრიარქო არ ამხელს, გამიგედა არეუბნება გაჩუნდი შენ და ან არ გადააყენა ის რომ ამას, ესე იგი ეკლესიის საწინააღმდეგო ქმედება, ხო, ეხლა ბოდიში და მე რომ გამოვიდე ქუჩაში და რომ თქვენ იცით ალბათ დღევანდელმა ბრჭყალებში სახელმწიფო მოხელეებმა, ეგრეთ წოდებულმა პარლამენტმა მიიღო ეგრეთ წოდებული ქურდული მენტალიტეტის საწინააღმდეგო კანონი. ის გარდა ამის ქურდული სიმღერას ვიღერენ გიჭერენ. ეხლა მე რომ გამოვიდე ქუჩაში დავიწყო ქურდულად, ესე ხო დამიჭერენ. რა თქმა უნდა. აბა ვერ გავიგე, ანდა მეტყვენ მე რომ მეკითხა, რატო მიჭერ ბატონო, კანონი ხო იცი ძმაო? აბა გეკითხებით ეხლა, კანონი მიმღები არის სინოდი. თუ სინოდმა კანონი მიიღო, ხომ უნდა ადამიანის თვალყურს მისი ქვეშემდომები საყურები ასრულებენ თუ არა? ეს კაც ინტერნეტში გამოდის და იძახის, რას ქვიაო კაცო, აიო ჩემთან მოვიდაო ვიღაცაო და ჯვარი დაიწერაო და მეო 50 ლარი, 100 ლარი მაჩუკაო, თვითონ კი წავიდაო, იქაო და 100 ლარიანი შამპანური გახთავ, გახსნაო და იქეიფაო. ჯერ ესეთი ხო განეკითხავს? რა შენ საქმე 100 ლარიანი თუ ოქრო შამპანური გახსნა? ხო? შენ რაც ხუთი მანეთი რომ მიეცარა, ვერ გავიგე შენ რისთვის მოხვედია? შენ მოხვედი ფულის საშოვნად თუ ქრისტეს ხო, თუ ქრისტეს იმის სახსასრულებლად? ხო? აი ემას ამას რო ჩადის, იმას არ პასუხობს. დღეს ბატონმა ზაქარიამ ძანა რომ ვიღაც თეოდორე გიგნაძის, ვიღაცა ლევან მათეშვილის და სხვების ინტერნეტში ისეთი ბოდიში სისულელეები და ანტიმართმანდებული განცხადებები დებს, რომ ვინმე რო ნახავს, თავში ჩაქუჩი უნდა ურტყა ბოდიში ამ სიტყვაზე. გასაგებია, ჩვენ ამ თემას მიუახლოვდებით აუცილებლად, იმიტომ რომ ეს არის ძალიან მძიმე საკითხი, რომელზედაც ჩვენ აუცილებლად უნდა ვისაუბროთ და რომელიც ჩვენს მაყურებელს და საერთოდ საზოგადოებას, საქართველოს საზოგადოებას ბუნებრივი აინტერესებს, იმიტომ რომ დაბნეულია საზოგადოება, თუნდაც იქიდან გამომდინარე ჯერ კიდევ იმაზე არის დაბნეული, რომ გამოდის რომ არიან ისეთი მოძღვრები, რომელთაც თვითონ შეყავთ შეცდომაში მრევლი, იმიტომ რომ ვეღარ გაიგო მრევლმა შესაწირ კუთში უნდა ჩააგდოს თანხა, თუ ხელში მიცეს მოძღვარს და ისე ხელში რო აგდოს სოდვას ჩადის, რა ისიც ხანოს, მაგრამ ამას მაშინ აძლევს ის სულიერი მოძღვარი თუ ის სასულიერო პირი ამის საშუალებას, ხო? ანუ ის ისე შეხედავს, ან ისე ეტყვის რაღაცნაირად, რომ მრევლი იბნევა და ცოდვას კიდევ ცოდვას უმატებს, ანუ სასულიერო სფერო და სასულიერო პირის ცოდვას თავის მხრივაც უმატებს ცოდვას და ორმაგი ცოდვა ხდება. მე რა მაინტერესებს, რადგან თემას მოყვაი, მაინტერესებს ასეთი რაღაც, რადგან ნიხრებზე საუბრობ. აი იგივე ეკლესიაში, მაგალითად ჩემი ეკლესია არის ზემო ბეთლემის მაცხოვრისობის ეკლესია, ძალიან ნუ ამ ეკლესიაში სანთელს არადევს ფასი. ანუ აწერია რომ სანთელი ღირს 10 თეთრი და კელაპტარი ნუ ღირს ამდენი, ეს რაღაცა, მაგრამ სანთელს შენ შეგიძლია შესაწირ ყუთში ჩააგდო, თქვა სიტყვაზე 10 თეთრი და აიღო 37 ცალი სანთელი, ან ჩააგდო 50 ლარი და აიღო 1 სანთელი. ანუ იმას ფასი არ ადევს. და მე ვფიქრობ, რომ ეს ასე უნდა იყოს, მაგრამ ნებისმიერ სხვა ეკლესიაში რომ შეხვა, ფასი ადევს სანთელს და შენ ყიდულობი სანთელს. მე ახლა მაინტერესებს აი ეს კითხვა, ამ რომც არ იყოს გაჭირვება დღეს ასე მასიურად საქართველოში და ხალხს არ აქვს ელემენტარულად პურის ფული და იმ 10 თეთრსაც და 20 თეთრსაც და 30 თეთრსაც ვერ იღებს სამთელში. არადა მას უნდა რომ აანთო სამთელი შევიდეს ეკლესიაში და ილოცოს და ის დაბრკოლებაში ვარდება, იმიტომ რომ ვერ ყიდულობს სამთელს. მაინტერესებს აი ეს არის თუ არა მართლა დაბრკოლება, მე ეს სიტყვა ვთქვი უკვე. ეს არის თუ არა დაბრკოლება და რომ და როგორ მიგაჩნიათ, უნდა ედოს სანთელს ფასი? ანუ ადამიანი ხო თავისუფლად უნდა შედიოდეს ეკლესიაში? ხალბატონო კეთებენ, გეტყვით ერთ რამეს მე. სანთელს ფასი უნდა ედოს, სანთელს ფასი არ უნდა ედოს. ეს არის სრულად სუბტალ ტექნიკური საკითხები, რომელიც არის სიტყვა მოიტანა. გასაგებია, გასაგებია, იმიტომ რომ სიტყვა მოიტანა, სიტყვა მოიტანა, ძალიან ძალიან ბევრ რაღაცას მოიტანს ისეც, რომელიც ჩვენ საშუალებას მოგცემს, რომ საუბრის თემა გაგვექცეს. ეს რამეს გეტყვით, მე ამას შენიშნა თარგიობდით.
ეკლესიაში სანთელს მე მაგალითად შევდივარ ჩემ ეკლესიაში და ძალიან ხშირად ყოფილა რომ აი როგორც თქვენ აღნიშნეთ რომ სანთელს ფული არ ქონია მაგრამ სახლიდან ამიღია სანთელი წამიღია და ის დამინთია ამიგეთ ეს სუ სხვა საკითხია ეხლა იმისთვის რომ მე იქ ზუსტად იმ ეკლესიაში ნაყიდი სანთელი თუ არ დავანთე ამიტომ ჩემი მართლმადიდებლობას რამე დაემუქრა ან თუ რომელიმე მოძღვარი ბევრი მოძღვარს გამიგია რომ ნუ იყიდით გარეთ სანთელს იყიდეთ ეკლესიაში შიგნით სანთელი იმიტომ რომ გარეთ ნაკურთხი ეკლესია სანთელია რას ნიშნავს ნაკურთხი სანთელი რას ნიშნავს ჩემო კარგებო სანთელი არის თაფლის სანთელი მე ის ჩემი ხელით რომ ამოვქნა მე ვაკეთებდი სხვადასხვა მე ჩემი ხელით რომ ამოვქნა სანთელი და აგე წავიდე და დავანთო ეკლესიაში შიგნით სანთელს რომ წეც ალს რომ უკიდებ და რომ მასზე ლოცვას წაიკითხავ და მიგეთ ის უკვე ნაკურთხია ეკლესიაში მე უბრალოდ მაინტერესებს ეკლესიაში სანთელს უნდა ედოს ფასი თუ არა არ არის ეგ საკითხი მართლმადიდებლური ეგ არის ჩარჩული საკითხი კარგით მე გეტყვით ხა ბატონო კარგით და გადავიდეთ უკვე სერიოზულად მე ყოველთვის არა მე ყოველთვის ვამბობ ხომ ეს არის შეიძლება სიტყვაზე მეც მომხრეო თქვენასაც ამბობ და ბატონი ზაქარიას და ან მოწინააღმდეგე. მაგრამ ყველაფერი ეს უნდა გადაწყდეს საეკლესიო კრებაზე, რა თქმა უნდა ბატონო. გამიგე? მომზანდეს თუ ვინმე შიდა სამეურნეო საკითხია, რა უნდა გაგალითი, რომ ამიტომ და ამიტომ ამას ფასი უნდა ედოს, ამიტომ და ამიტომ ამას ფასი არ უნდა ედოს, ხო? ეხლა რამდენად მერე ამას ერი მიიღებს? გამიგე, უკვე ჩვენ და რა არის? შეიძლება იქამდეც მივიდნენ მაპატიეთ ბატონებს რომ ხელფასის ცნობა მომთხოვონ გამიგე და ხელფასის ცნობა ეკლესიის შესასვლელში ვიღაცამ რომ ჩახედავს აი ამას ამდენი ქონია ხელფასი შეთვის სანთელი ეღირება ხუთი მანეთიო მიცხრას ვიღაცამ და ვიღაცამ მოვიდეს ხელფასის ცნობა ვერ მიიტანოს უმწეოთა დახმარების მოწმობა მიიტანოს და ისე აჩუქონ იმ სანთელი ეს არის ტექნიკური საკითხი გამიგე ხო ყველაფერი უნდა გადაწყდეს კრებაზე და კანონზე კანონს მაგრამ უკვე როგორ იცით კანონში ვერ მიიღებ იმაზე მეც რაც ქრისტე ამის უფლებას არ გაძლევს გამიგე როდესაც ის იტყვის სიტყვაზე რომ გამოვა კრებაზე და იტყვის აი ამას ამდენი ფასი უნდა დედოს ჩემნაირად ვინმე ან ერთი ან მეორე კაცი ეტყვის კი მაგრამ სულიწმინდის მათ შენ ფასს როგორ ღაადებ როგორ გამიწონი მე შენ სულიწმინდის მას და ფასს როგორ გამიწებ ძალიან მაინტერესებს ა თუ შენია, კი ბატონო, მაშინ შენს ფასი დაადე. შენ ნახელობა შენ გაკეთებს, ხო? მაგრამ ის რაც შენი არ არის, იმ ქრისტეს წილს აძლევ მაშინ. წილს აძლევ, ხო? და ქრისტე შენგან წილს ითხოვს, ფულს ითხოვს. აბა მაშინ შენ თუ მთხო, მაშინ დააწერე, რომ მე მღდელი ეს და ეს ვითხოვ ფულს. როგორ იცი, შენი სახელით ქრისტეს ჭრდილს ნუ აყენებ და ეკლესიას ბატონო ზაქარიანო ზანა დღეს რა ხდება? დღეს ხდება ზუსტად ის, რომ სასულიერო პირები ემსახურებიან საერო პირებს. რა გაგებით? წესით ჩვენი მოსამსახურები უნდა, იმიტომ თქვია მას ღვთის მსახურები, ღმერთს უნდა ემსახურებოდნენ, ხო? ღმერთი მსახურების მაგივრად ეგენი გადასულები არიან, არა ყველა. კიდე გეუბნებით, არა ყველა ღმერთმა დაგვიფაროს. შემიძლია სახელებითაც დავავსვილო ეს კეთილი მოძღვრები, ვინც მადლობა აღმერთს საქართველოს აწყავს და თებს ოფლიოს ყავს, რომლებიც ძალიან მცირედნი არიან, იმიტომ რომ მე პირადად დღეს ვთვლი დღევანდელ უბედურ დღეში ქვეყანა რო ჩავარდა საქართველო და ამას უკვე არავინ არ უარყოფს. ამაში დამნაშავე პირველ რიგში არიან სასულიერო პირები და რატომ? ერთი წუთი. ბატონო ეს არიან მე მომეწი. ერთი წუთით რა, ერთი წუთით ხო? ჩვენ ვიცით ალბათ ყველა ფარას ყავს თავისი ძაღლი, ხო? წყემსის გარდა, წყემს რო არაფერი არ ვთქვი წყემზე, ხო? რომელიც თან დასდებს და იფარავს. და ის არაძლევს უფლებას მგელმა ის მოიტაცოს. ეს დანიშნულება აქვს ზუსტად სამდელო პირებს, ასე ვთქვა, კაი გაგები ძაღლივით ეს. მაგიტომაც ქვიათ, დელან წყემს. ხო, წყემს თავრები და ეს ხალხი წყემს თავრობის მაგივრად და იმის მაგივრად, რომ ეს ფარა დაიცვან პირიქით, ესე იგი, ყველას იქით აძლევენ ამათ, ა ბატონო, რომელი ბატკანი გინდა დაგიკლავ, ეს გინდა დაგიკლავ. აბა, ჩემო კარგო, თქვენ მე მინახეთ 20 წლის განმავლობაში რომელიმე ერთი ორი მდვლის გარდა
თავის ძროზე ვიტყვი მათ სახელებს, ერთი ორი მდის გარდა თუ ვინმე ამხილა იოანე ნათლისმცემლებით, ის უკეთური სახელმწიფო მოხელე. ან იმ სახელმწიფო მოხელეს მიერ ჩადენილი საქციელი. აი ძალიან პატარა მაგალითს გეტყვით რა, არ შეიძლება რო არა ვთქვა რა ეს. საქართველოს პატრიარქმა გასცა ლოცვა კურთხევა. დიახ. რომ საქართველოსი წყალი არ გაყიდულიყო. დიახ. მოვიდა მერია და გაყიდა ეს წყალი, ბატონო. და მიიღდა ვიღაცას და წარმოდგენა არა გვაქვს ვის მიიღდა რას მიიღდა. გამიგე და ისრაელს წერს კიდე და როგორი იმუქრება. კი. ის ცალკე თემა, გამიგე? კიდადად მე ამბობ. ხო და ახლა მისმინე. ხარის ერთ-ერთი მსხვილი. ხო, ამ დროს ეს ხალხი მერე ამ ხალხს, ოდესაც დღესასწაულია, ყველას ხედავ პირველ რიგში. ასე ვთქვა, რას ნიშნავს იქ ამბიონთან და პირველ რიგში ყოფნა, რომ ეს ხალხი არის მართმადიდებელი. ხო, რა თქმა უნდა. ბაცო, თუ მართმადიდებელია, მაშინ პატრიარქი გეუბნება, რომ ეს არ გაყიდო. არ ვიცახი და ნაფსის იმას უფრო მეტი უნდა ეთქვა სიტყვაზე, მაგრამ დაუშვათ რაც თქვა. მის ცალკე თემას სხვა დროს ვისაუბრებთ ამაზე, მაგრამ პატრიარქმა თქვა, არ გაყიდოთ, ამათ კიდე გაყიდეს. და თუ გაყიდეს, მაშინ მეორეს გეტყვი, რატო არ ამხელ შენ მამაცხონებულო? რატო არ იტყვი, რომ შე ტუტუცო, უგულავავ, რატო გაყიდე? შენ ხარ პერი და შენ ხარ მოწინ, აბა შენ გაბედი ერთი ლოცვა კურთხევა მოგცემ. ხა ბატონო ქეთინო, შენ რაღაცა და ისეთ რაღაცას დაგადებენ მეყოლებულ კივით. როგორ გალიგე? როგორ ჩანს დღევანდელ საპატრიარქოს დღეს ისეთი პირობა არის შექმნილი, ალბათ ეშინია დღევანდელი სახელმწიფოს საქართველოს სახელმწიფოს ხელისუფლების ქეთინო, უკეთეს შიში მქონდეს ფისა და არა კაცისა. რა თქმა უნდა. რა იმიყოს მე კაცმა? შენ ხარ მე ხო თქვი, შენ ხარ ღვთის მსახური და არა კაცთა მსახური, კაცო. თუ ღვთის მსახური ხარ, აღასრულე ის საქმე, რაც ღმერთმა დაგავალა. ამისთვის მოხვედი შენ, ამისთვის ხარ აქ. და თუ სხვა რამეს აკეთებ, ბატონო, თუ ფული შოვნა გინდა, ბიზნესი გინდა, კი არ ვიცახე რომ ცუდია. ბატონო, წადი და სხვა ფორმა ჩაიცვი. გასტუკი, რაღაცები, შარვალ, კოსტუმი, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. თუ ღვთის მსახურის ფორმაში ხარ, ემსახურე ღმერთს. თუ არა და წადი, ბატონო, და აკეთე ის, რაც გინდა ის. ბატონო ზაქარია, აგერ თანდათან უნდა გავშალოთ ახლა აი ეს თემა თქვენი კონცეფციიდან და გადავიდეთ იმ ერთ-ერთი ამონარიდი უნდა წავიკითხო კიდე, მე გადავწყვიტე რომ ასე ამონარიდებით ვილაპარაკო. საქართველოს მდგომარეობა და განსაკუთრებით აი სასულიერო სფეროში უფსკრულის პირას არის მიყვანი და საერთოდ თითქმის უფსკრულში ვარდნის წინაშე დგას საქართველო აი ამ ხრი. 2004 წელი 26 თებერვალი პრესპრემიერი ნომერი 33. მაშინ ბატონი გურამ შარაძე, ას გარდაცვლილი გურამ შარაძე აკადემიკოსი ცოცხალი იყო და წერს ასეთ იმას. ვარდების რევოლუციიდან 5 დღის შემდეგ საქართველოში ოფიციალურად რეგისტრაციაში გატარდა ჩემს მიერ გაუქმებული იეღოვური ორგანიზაცია პენსილვანიის საგუშაგო კოშკი. და ამონარიდებს წარიკითხავს, სრულყოფილი რელიგიის კანონი ბევრს არაწყობს. რადგან ეს ნიშნავს სახელმწიფო რელიგიის გამოცხადებას, სხვა რელიგიებთან თანაცხოვრების და არა სექტებთან სხვა რელიგიებში, რა თქმა უნდა, მუსულმანობა, კათოლიკობა და გრიგორიანელობა იგულისხმება. დღეს ასეთი სიტუაციაა. სურთ საქართველოში მართლმადიდებლური სარწმუნოება დაიჩაგროს. ანუ ამას ვლაპარაკობ 2004 წელს. ამის ნათელი მაგალითია თუნდაც ის ყბადაღებული მაპატიეთ გახმაურებული ეგრეთ წოდებული შეთანხმება სახელმწიფოსა და ეკლესიას შორის, რომელიც მიიღეს 2002 წლის 14 ოქტომბერს და რომელსაც მეც მივეცი ხმა, რაც შეეხება სექტებს საქართველოში ათამდე ანტიმართლმადიდებლური სექტაა ცნობილი. ყველაზე მეტი აგრესიულობით ორი ორგანიზაცია გამოირჩევა: იაგოვეს მოწმეთა კავშირი, პენსილვანიის საგუშაგო კოშკი. 98 წელს ისნის რაიონულ სასამართლოში ქალბატონ დალი სულხანიშვილის მიერ რეგისტრაციაში გატარდა ეს ორი ორგანიზაცია უხეში კანონდარღვევები და გადაწყვეტილების საფუძველში მიუთითეს თითქოს დასახელებული იეღოვური ორგანიზაციები არ არის რელიგიური, არამედ კულტურულ საგანმანათლებლო, რადგან რომ დაეწერათ რელიგიური, რელიგიის კანონი უნდა არსებულიყო, არა და სურდათ ქონოდათ ბეჭედი საბანკო ანგარიში, ბლანკი და საგადასახადო კოდი.
შემდეგ წერს ასეთ იმას, რომ 2002 წლის 24 თებერვალს ჩვენი ძალისხმევით გაუქმდა ისნის სასამართლოში მიღებული რეგისტრაცია, მაგრამ ქრთამი ჯოჯოხეთს ანათებსო, ხომ გაგიგონიათ, იეჰოველებს დღემდე ვერ ჩამოვართვით ყალბი ბეჭედი და დღემდე ხდება განბაჟება ათასობით ტონა იეჰოვური ლიტერატურისა. და ბოლოს ერთ ნათელ მაგალითს მოგიყვებით. ვარდების რევოლუციიდან 5 დღის შემდეგ, 28 ნოემბერს, იუსტიციამ სასამართლოში ოფიციალურად რეგისტრაციაში გაატარა ჩემს მიერ გაუქმებული ერთ-ერთი იეჰოვური ორგანიზაცია, კერძოდ პენსილვანიის საგუშაგო კოშკი, და იცით დოკუმენტაციაში ვისი სახელი ფიგურირებს? ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის კოლინ პაუელისა, ადრე იეჰოველებს მადლენ ოლბრაიტი მფარველობდა, ახლა კოლინ პაუელი. მადლენ ოლბრაიტი დღეს აღარავის ახსოვს, ასევე იქნება კოლინ პაუელი. საქართველო კი უნდა დარჩეს და ის აუცილებლად დარჩება როგორც მართლმადიდებლური სამწუხარო, ესა სახელმწიფო სამწუხარო დამსახმეში ახლანდელი ხელისუფლება ისევე მებრძვის როგორც წინა ხელისუფლება. ჩვენ თუ არ გავიმარჯვებთ, თო საქართველო დაეღუპებაო. ახლა ეს ამონარიდები რისთვის გაგახსენეთ? თორემ თქვენ ეს ალბათ ძალიან ზეპირად იცოდით და საზოგადოებაც დაახლოებით საქმის კურსი იყო, რომ დღეს იეჰოვა რეგისტრაციაში არის გატარებული როგორც რელიგია საქართველოში. მარტო საქართველოში, ამერიკის შეერთებულ შტატებშიც კი იგი სექტად არის გამოცხადებული. და სულ ახლახანს ხდება, სულ რამდენიმე თვის წინათ ხდება ესეთი რაღაც, რომ უმცირესობაში მყოფია ეს კონფესიები იურიდიული სტატუსი მიანიჭეს და ამაზე მოხდა მთელი ამბები საპატრიარქოში, სასულიერო სფეროში. და გაიხლიჩა სასულიერო სფერო რამდენიმე ნაწილად. ზოგმა მხარი დაუჭირა. გონიათ იმის გამოდ გაიხლიჩა. ხო და აი მაინტერესებს. მანამდე არ იყვნენ გახლეჩილი? არა, მანამდე იყვნენ, ჯერ კიდე 2004 წელს წერდი ხო ამას. და მანამდე კიდე აგერ 1998 წელს მოხდა. აგერ 2002 წელს მოხდა და იცით, ესე თქვენ აგერ ამონარიდი წაგიკითხეთ თქვენივე სიტყვების, რომელიც პრეს პრემიერში დაიბეჭდა, რომ აგერ ეს ბრძოლა მიდის შევარდნაძის პერიოდს ამბობთ და გულისხმობთ. გამაგებინეთ, უნდა იყოს თუ არა მართლმადიდებლობა სახელმწიფო რელიგია დაღიარებული საქართველოში? ერთი წუთი დიახ, ერთი წუთი. აი ამ თემაზე არ შეიძლება ეხლა მე ცოტა წანისეთ არ გითხრათ, გამიგეთ? დიახ. საქართველო მესამე საუკუნიდან მირიამ მეფემ გამოაცხადა მართლმადიდებლობად. დიახ, მართლმადიდებელ ქვეყანას. საქართველო არის მართლმადიდებული სახელმწიფო. დიახ, დიახ. თუ შაჰაბასაც კი არ მოსვლია აზრად, იურიდიულად მაინც ეს გაეუქმებია. და დღეს რომ მოვდით ფაქტში, ერთი წუთით, აი დღეს რა უნდა, იცი, აი სამ ზაკრობა რაშიც არის. დღეს რა არის, იცი, ეგრეთ წოდებულ მახლყიმასაც საყი გეტყვით. ეხლა ორი სიტყვა სხვაგან გადავიდე. დღეს უბრალოდ სახელმწიფო ჭყალებში მართველმა უნდა აღიაროს, რომ ის მართლმადიდებელია. თორე რას ქვია საქართველო ახლა თუ ბოდიში და ნიშა არ აღიარეს მართლმადიდებლობას, რა მე მართლმადიდებელი არა ვარ? მაგრამ აიძულებს სხვა, არა ერთსამი სხვას აიძულებს, კიდე კიდე შაჰაბასი 300 წელი წადი. არა მე ვამბობ, ნიშა ქვეყნის პრეზიდენტი აიძულებს სხვებს როგორც ჩანს, რომ მან მართლმადიდებლობა დათმოს საკოლო. ერთი წუთი ეს საქართველო სახელმწიფო ვინც იძახის ბრჭყალებში ეგრეთ წოდებული მართლმადიდებ, რომლებიც ახან გამოაცხადოს საქართველოს მართლმადიდებლობის სახელმწიფო და მოაგროვოთ ხელში, გამოცხადებულია ბატონო და არავის არ გაუქმებია. სანამ გამოაცხადებ, ჯერ უნდა გაუქმდეს და მერე უნდა აღადგინო. ამ თემაზე მოდი დავანებოთ. კი ბატონო. შენთვის არის მართლმადიდებელი სახელმწიფო? მთელი ქართველებისთვის იყო? ყოველთვის ათეისტურ ქვეყანა რო იყო საქართველო იწოდებო და მართლმადიდებელი ქვეყანა? რატო იცით? აბა ჩახედეთ, თუ სადმე წყვეტა აქვს ეკლესიას, საქართველოს ეკლესია მოიხსენიებოდა იერუსალიმში მართლმადიდებელ ქვეყნებში როგორც საქართველოს მართლმადიდებელი ქვეყანა. ხო იგივე. მაშინ რატო დგას საკითხი? მე ერთი შეკითხვა მინდა. აი რა მოხდა თქვენ რო თქვით 2002 წელს რომ მოხდა სახელმწიფოსა და ეკლესიას შორის იმის შეთანხმება? კონკორდა. ერთი წუთი შევარდნაძე როდის შემდეგ წარმოადგენდა სახელმწიფო პირს, მაინტერესებს. არა, სერიოზულად, იმიტომ რომ თვითონ მე მოგიტანდი ედუარდ შევარდნაძის გამონათქვამს, რომ აფხაზეთის ეგრეთ წოდებული ომი რო იყო, ჩვენ იმიტომ წავაგეთო, რომ ჩვენ მაშინ სახელმწიფო არ ვიყავითო, მე მაშინ არავინ არ ვიყავიო, თუ არავინ არ იყო, როგორ გახდა მე ვიღაც. ვისთან დადო?
მართმადიდებულმა ეკლესიამ მართმადიდებლობის სახელით ვისთან დადო ხელშეკრულება. ჯერ ეს ერთი ნაცვლია, ხელშეკრულება ვისთან უნდა დადო, კაცო, ხელშეკრულებას ხელის შეკრას. მე მაშინაც ვიზახდი ამას, ხელშეკრულება არავისთან დასადები ეკლესიას არ აქვს. არ შესათახმებელი, არ მოსათახმებელი. ჩემო კარგო, მართმადიდებლობაზე თავის კონცეფცია, ხელისუფლებები მიშნებიან, მიდიან, მოდიან, ზოგჯერ ოკუპირებული ხდება ეს ქვეყნები, მაგრამ მართმადიდებლობული ეკლესია, ბატონო ჩემო, არსებობს კაპიტალისტურ ქვეყნებში, არსებობს მართმადიდებული ეკლესიები. თვით ამერიკაშიც კი არსებობს მართმადიდებული ეკლესია. დიახ. გამიგეთ? ქვეყანა არ არის მართლმადიდებლად, შიგნით მართლმადიდებული ეკლესია არსებობს. და იქ მართლმადიდებლობა პირველად წამინდეს, ასევე თვით მუსლიმანურ ქვეყნებშიც კი ზოგიერთში. ამიტომ ეს სხვადასხვა სფეროა. შენ ხელშეკრულებას რა მოხდა აქ? ასე ვთქვათ, როგორც ის ლეგალიზაცია ხდება ეგრეთ წოდებული საოკუპაციო ადმინისტრაციის. შევარდნაძის საოკუპაციო ადმინისტრაციის ლეგალიზაცია ხდება ქრისტეს სახელით. რაც მოხდა, მე რატო ვთქვი, რომ დამნაშავე ის სასულიერო პირები არიან, ვინც ხელფეხი გაუხსნა საოკუპაციო ადმინისტრაციას საქართველოში. თავიდან ბოლომდე ერს არ უთხრეს, რომ ეს არის ქვეყნის მტერი, ამან ეს ქნა, იმან ის ქნეს, არ შეიძლებოდა. მე რა იყო, იცი, ერთ-ერთი ის იყო ფორმულა, ყველა ხელისუფლება ღვთისგან არისო. ბატონო, ანტიქრისტეც ხელისუფლება იქნება, რომ მოვა და მეფე იქნება და აირჩევენ. ღვთისგან არის? არა. ამათ რა იცი, ხას რასატყუებენ, ბატონო ზაქარია? ღვთის დაშვებას, ღვთის ნებასთან. ღვთის დაშვება როდესაც არის, ამისთვის არსებობს წმინდა მამა და წმინდა ეკლესია, რომ ყვირის, მგელი მოდის. გამიგე? ღვთის დაშვებისთვის ეს არის, ღვთის ნებისთვის ამბობს. აი მგელი კი არ მოდის, შენნაირი ბათურა ძაღლი მოდის შენთან და ნუ შეუყებ ძმაო, მიიღე შენთან. ხო? ესა დღეს ჩვენ იმიტომ გვაქვს ეს, აი ესეთი უბედური სიტუაცია, რომ ყველაფერი ხდება უკანონობის ირგვლივ. უკანონობის, კიდე გაგახსენებ, იოანე ნათლისმცემელმა თქვა, კანონი შეახსენა ჰეროდეს. არ არის კანონიო, რომ შენო ძმის ცოლთან იწვეო. მაჩვენე ეს კანონი საწერიაო. არისო კანონი, ბატონო. შენ საწერია, რომ აღიარეო ხელისუფლებაში, აღიარე საოკუპაციო ადმინისტრაცია, რომელმაც დაამხო ხალხის მიერ არჩეული ხელისუფლება. ბატონო, დღესაც არსებობს ეს ხელისუფლება. მე ძალიან მაინტერესებს ასევე ჩვენ გაუგზავნეთ მრგვალმა მაგიდამ, თავისუფალმა საქართველომ და დიდმა გაერთიანებამ საპატრიარქოს გაუგზავნა განცხადება, სადაც მოითხოვს იქ საპატრიარქოსგან, რომ დააფიქსიროს მისი პოზიცია, რომ იმიტომ რომ საქართველოს უზენაესი საბჭო დღესაც არსებობს, როგორც არსებობს აფხაზეთის უზენაესი საბჭო, ხო? კი. თუ ის არსებობს, მისი მამაც არსებობს და ამან გაუგზავნა და უთხრა, ჩვენ ესე გვიყვეს, ესე გვიყვეს და ჩვენ ვართ. შენ თუ ამბობ, რომ ის არის ხელისუფლება, მეც ვარ ხელისუფლება. ხა შაჰაბაზი რო იჯდა, შაჰაბაზი აღიარა იმ დროიდელმა პატრიარქმა და სასულიერო სულებმა, აი ეს მეტყვიან ის შაჰაბაზი იყო, ბატონო. ეხლა მაინც და მაინც რა მნიშვნელობა აქვს ეპოქას? ხო, რა ეპოქასაც რა და მის ეროვნებას რა მნიშვნელობა აქვს? თავარია ვინც მოდის, მაშინ ჩემოკარგებო, რატო გავიძახით, რომ რუსეთის იმპერიამ ოკუპაცია გაუკეთა საქართველოს? მაშინაც ორჯონიკიძე ქართული შემოვიდა და ქართული სახელით მოვიდა, ხო ეგრეა? ამიტომ ასე შეშტომაში ნუ შეყავთ ხალხი, ჩემოკარგებო, კეთილი ინებონ და დაარქვან ყველაფერს თავის სახელი. ასევე ორიოდე სიტყვით მინდა გითხრათ, რომ სანამ არ დაერქმევა ყველაფერს თავის სახელი, მანამდე ეს ქვეყანა სულ ასეთ უბედურ დღეში ირგვლივ ვიტრიალებს და ერთი დავამთავრებ. ეგრეთ წოდებული იოღოველებთან მე არანაირი საქმე არ მაქვს. რატო იცი, ისინი საქართველოსთვის, პირადად საქართველოსთვის არ წარმოადგენენ არანაირ საშიშროებას. ქართველი ერი იმდონის გაუნათლებელი და მარტივი არ არის, რომ ეგრეთ წოდებული იოღოვური, იმიტომ ჭეშმარიტი იოღოვლები ჩვენ ვართ, ეგრეთ წოდებული იოღოვური სექტის ნაბოდვარები მიიღოს, გამიგე? მე ამაში საშიშროებას ვერ ვხედავ. მე პირადად საშიშროებარი შიგნიდან, იმიტომ რომ მტერი ზუსტადად შიგნიდან არის შეგზავნილი. თვითონ მე მაინტერესებდა სხვათაშორის, რატო მოხდა გურიაში მაშინ ყველაზე მეტი ეკლესიების დანგრევა მოსახლეობის მიერ. გამიგეთ? გურულები ცოტა ფიცხი ხალხია, გამიგე?
და რა ხდებოდა, იცი ისტორია ჟაწერია, მაშინ მიცვალებულის გასვენება და წესზაგება ხდება 15 მანეთი. 15 მანეთი გადაიხედა ნახეთ კომუნისტებამდე, სანამ კომუნისტები შემოვიდნენ. 15 მანეთი ძალიან დიდი ფული იყო და მაშინ რა იყო, იცი, დღეს რა არის არა, თუ ადამიანი კას დაასაფლავებდა წესზაგების გარეშე, ეს იყო დიდი ცოდვა. ცოდვა კი არა, სირცხვილი. ის კაცი ქუჩაში ვერ გამოვიდოდა და ხალხს უწევდა ამის გამო ოჯახების გაყიდვა. გამიგე და ისინი კიდე ეგზარხოსებთან ერთად გულაობდნენ და ფულს ჭამდნენ. რა თქმა უნდა, სწორი არ იყო მოსახლეობის მოქმედება, მერე ეკლესიას რომ მიადგნენ, მაგ ის სასულიერო უნდა ემხილებინათ. არც უნდა ეცემათ, არც უნდა მოეკლათ, არც უნდა დაენგრიათ. აი ამაშია, ყურე დღეს რისი ეშინიათ მხილების და ბატონმი ზაქარიას მე მინდა ვთქვა, რომ კონცეფცია არის უბრალოდ მამხილებელი, ამის ეშინია ყველას. აი ბატონ ზაქარია, ის რომ თანაბარ პირობებში დღეს სახელმწიფო სტილოს თანაბარ პირობებში ჩააყენოს ყველა რელიგიური კონფესია. დიახ. მათ შორის სექტანტული. დიახ, დიახ. ეს წინა პირობად მიმაჩნია. თვითონ მოცერესობაში რომ არიან ხო დღეს საქართველოს მომავლისთვის, ძალიან ახლო მომავლისთვის მე წინა პირობად მიმაჩნია ეს საქართველოსი რელიგიური ომების გაღვივების. ამ რომელსაც თავისი უმოქმედობით რატომღაც საპატრიარქო ძალიან კარგად უწყობს ხელს. ეს ცოტა რთული თემა არის. ხო, რთული თემა, ძალიან ადვილი თემა. მე გეუბნებით, თუ თანაბარ პირობებში იქნებიან ჩაყენებული კანონმდებლობით თანაბარ პირობებში. ახლა ამ ხელს თუ განიკითხავთ ამ შემთხვევაში, რომელსაც მე გეტყვით რომ ეს არის სასახელება, ახსვასახელებ მე და მე გეუბნებით რომ თანაბარ პირობებში, სამართლებრივ თანაბარ პირობებში ჩაყენება მართმადიდებლური ეკლესიის გრიგორიანულ ეკლესიასთან, იეღოვურ სექტასთან, ეს იმის მიმანიშნებელია რომ ძალიან გაუადვილდებათ, ძალიან გაუადვილდებათ ამ რელიგიებს თავიანთი სამწუხსოს გამრავლება. შედეგად მოხდება თითქმის გათანაბრება რელიგიური სამწუხსოების რაოდენობრივი და მოხდება ისე რომ რომელ რეგიონშიც იმძლავრებს დაუშვათ გრიგორიანული ეკლესია, იმ არ არის გამორიცხული გეუბნებით პირიქით, პირდაპირ ხელშემწყობია საქართველოში ეროვნული შუღლის გარდა, პლუს ამას რელიგიური შუღლის გაღვივების, გამიგეთ? დიახ. ბატონო ზაქარია, მე ორიოდესით აი ეს ერთ თუ დაამატებდი, კარგი იქნება. უყურეთ, როდესაც ამ შემთხვევაში ეკლესია მთლიანი იქნება, მაშინ ვერც ერთ ესექტა მაინც ვერ მოერევა. რა თქმა უნდა. არ მინდოდა ამ გადაცემაზე ეს მეთქვა, მაგრამ გეტყვით მაშინ. აი დღევანდელი ეგრეთ წოდებული აიდი ბარათები ჩემო კარგო. არა, მაგაზე შემდეგ გადაცემაში დავისა. არა, ეს ძალიან მოკლედ თქვა, აუცილებელი ხაბატონო კეთები. მე ახლა დაგვჭა ჩვენ 15 წუთი, იმიტომ რომ ჩვენ გადავწყვიტეთ რომ საათ ნახევარი იყოს გადაცემა, რომ მაყურებელი ძალიან არ გადაიდო. დიახ, და მე ამაზე სპეციალურად შემოვინახე, მე ვიცი დარწმუნებული ვარ რომ მართლმადიდებლობის საკითხი, საერთოდ ეს რელიგიური საკითხი იმდენად დიდია და კივნეული, მძიმეა და ფაქიზია და მძიმეა და მით უმეტეს დღევანდელ პირობებში. ხო, ეს ჩვენი მართლმადიდებლობა ძალიან მძიმე პირობებში იმყოფება დღეს, რომ ამაზე ალბათ რამდენიმე გადაცემა წავა და მოდით შემდეგ გადაცემაში, აი მაყურებელს უკვე წინას არ ვუთხრათ, შემდეგ გადაცემაში იქნება იმ შტრიხ კოდებზე საუბარი, იმ ჩიპებზე, იმ 666-ზე, იმ როგორ ქვია, იმ პირადობის მოწმობაზე, ბიომეტრიულ პირადობის მოწმობაზე. რომელიც არის, იმიტომ ვახცევთ ამას ყურადღებას, რომ ეს არის ზუსტად ეკლესიაში შემოგდებული ის დაღმი, რომელიც შეიძლება ეკლესია გაშალოს. აი ამით ეკლესიის მსახურები განდანაწილდნენ და მოკლედ გაუგებრობა შემოიტანეს ხალხში, თვითონ მრევლში და მრევლმა ვეღარ გაიგო რა უნდა ქნას და ამიტომ ეს ისეთი მძიმე თემაა, რომ მომავალ გადაცემაში მოდით ის გადაცემა მთლიანად აი ამ შტრიხკოდებს დავუწყოთ. ერთ თემას შეიძლება რომ შევეხოთ აქედან? კი, და მე სწორედ მაგაზე მაქვს შეკითხვა.
თქვენთან და ისე მამა გაბრიელს მოვიშველიებ. ადრე ცოდვით დაცემამდე სულს ემორჩილებოდა სამშვინელიც და სხეულიც. ცოდვით დაცემის შემდეგ სულთან კავშირი დაზიანდა და სამშვინელი დაემორჩილა სხეულს. სხეულს რასაც უნდა იმას აკეთებინებს, სამშვინელი გადაადგილებს სხეულს, სული კი აგონირებს მას. უფალმა ადამიანის გადასარჩენად სინდისი ჩადო მასში. სული მეცნიერია, ყველაფერი იცის და გრძნობს, რაც სინდისს ეხება. არჩევს, რა არის კარგი და რა არის ცუდი. ტყუილად კი არ არის უცხო ვინმე რომ ჩაგივლის, ხან გიხარია, ხან შეკრთები. ეს ამონარიდი მისი მამა გაბრიელის დიადემი და, მაგრამ მოდით სამშვინელსა და აი ამას რომ შევეხეთ სულს, მოდით ამაზე დავიწყოთ საუბარი და ჩვენ ვეცადოთ რომ ჩავეტიოთ 15 წუთში, იმიტომ რომ ნუ კარგით 20 წუთში, ეს ჩვენზეა დამოკიდებული, მე უბრალოდ მაყურებელზე ვფიქრობ, რომ გადავღალოთ და ამიტომ მოდით აი თქვენი კონცეფციიდან იმ ნაწილს შევეხოთ, რომელსაც თქვენ აი სული დაცემულებს უწოდებთ. პრინციპში მამათ მავლობაზე საუბრობთ, არატრადიციულ ქორწინებაზე საუბრობთ და დიახ და აი ეს საკმაოდ მძიმე საკითხია. თქვენ როგორ გონიათ? როგორ გონიათ, როდესაც ქართველ მომავალთაობას ჩვენ რომ გაუვიგივებთ უმციკლო ცხოვრებას, გაუვიგივებთ გახრწნილ ცხოვრებას და ან და უფრო მეცაც გეტყვით, უფრო შორს სწავა პირიქით, ჩამორჩენილობა დღესაც მიიჩნევა დღეს აი ტელევიზიებით, მე ამას წინათაც იყო, ეს დაწერილია დიდი ხნით ადრე, თითქოს ეხლა უნდა 2011 წლის 30 აპრილს დაიწერა ეს კონცეფცია. თითქოს იცოდნენ რომ დღეს უნდა ჩაგვეწერა ეს გადაცემა და თითქოს აი ესეთი როიტყვიან ჯოკერი დამირიგეს, გამიგეთ? იმ გადაცემით რომელსაც ერქვა 100 გრადუსი ცელსიუს და მე არ ვიცი რა სექსუალური ორიენტაციის ხალხი მუშაობს საერთოდ აი ამ გადაცემაზე შექმნაზე თავის წამყვანიდან თავისი ოპერატორით დამთავრებული. მე მაგალითად რომ ვიმუშაო იქ ოპერატორად, რომ მიმიყვანონ, მე ელემენტარულად აი ესეთ გადაცემას არ გადავიღებდი. და საიდან გამომდინარე, რატო ამბობ? ვიზუალურ მხარეს გულს. არა, არა, ვიზუალურად ძალიან კარგად გაფორმებულია. ძალიან კარგად აი სტუდია იყო. სექსუალურად ჩაცმული ქალბატონები წავდათ მოპატიჟებული, გამიგეთ? და ძალიან სექსუალურად აღტყინებული ძველი თაობის, გამიგეთ? მათი მრწამსი მაინტერესებს საერთოდ როგორები არიან? მამაკაცებს გეუბნებით, რომლებიც 70 წლის ასაკშიც კი ტაშფანდურიდან ვერ არიან გამოსულები, გამიგეთ? და რომელიც აცხადებს პირდაპირ ტელევიზიაში, რომ მეო გამონაცვალ ტანსაცმელსაც არ ხმარობო. მაშინ დააკონკრეტებ ისე საუბრობთ, იმიტომ რომ იქ ბევრი იყო მამაკაცები აი ამ თავის გივის სიხარულიზეზე, რა თქმა უნდა ამას ლაპარაკი გამ კაცი რომელიც აცხადებს პირდაპირ მის პერიფრას ვიძახი, ფრაზას ვიძახი მისი ნალაპარაკებიდან. კაცი ამბობს: მე გამონაცვალ ტანსაცმელსაც არ ხმარობო, კოსტუმს არ ვიცნობ, გამონაცვალსო და გოგოსო, მეო გამონაცვალს. რა, როგორ გეკატრებათ? შემოკარგებო, რაზე საუბრობ? ხცოვანო ადამიანო, თქვენ მთელი თქვენი ცხოვრება აგებული იყო იქეთ, წინა გადაცემები ამოიღეთ და ნახეთ, გამიგეთ? ცოტაც იძახის და ყובה თავის საქმენის საგმირონის, თავის ახალგაზრდობისაც, გამიგეთ? როგორ მოგზაურობდა ეს? ალბათ პროფილში ან სადმე იყო. თავისი სულ ეგარსის კაცო ტელევიზორში და როგორ ყובה ყოველ გადაცემაზე, თუ რამდენი გოგო ყავდა, რამდენი ქალიშვილი ყავდა, რამდენი ქალიშვილი გამოიცვალა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს კაცი დგა და იზახის პირდაპირ აფურთხებს იმ ქალებს, ჯერ როგორი ვაჟკაცია ის, რომ დგა და აფურთხებს იმას, დაარქვა გამონაცვალი კოსტუმები მათ. მოდი ეხლა მეორე თემას მივხედოთ. რატოა საუბარი და რატო უნდა იყოს დღეს ქალიშვილობის ინსტიტუტი ესეთი აქტუალური თემა, როდესაც გადართავ ყოველ კვირა თითქმის ხან იმედი, ხან რუსთავი ორი აშუქებს ერთი და იგივე თემას ერთმანეთის მიყოლებით. რაღაცა საინტერესო ომია გამოცხადებული და ამაზე საპატრიარქო დუმს. საპატრიარქო კი არა, უბრალოდ ეკლესიაში მოძღვრებიც კი ყავთ ამ გადაცემის ავტორებს და ამ გადაცემის შემოქმედებს. ნუ თუ ის
ის მოძღვარი, რომელთანაც მივა, მელაძეა, მე მგონი გვარა გაურკვეველი სქესი. ყველას რო კითხო, ყველა ტაძარში დადის და ყველა ეზიარება. მოძღვართა რომ მიდის და ახსარებას ხუ აბარებს, გამ იგეთ ის მოძღვარი, რატო ხელს არ გიდეს, ბიჭო, შენ რა გჭირს ადამიანო შვილო, რით ვერ დაუკდი ამ ქვეყანაზე? მაინდა მაინც რატო უნდა არ მელაძე წამყვანია უბრალოდ. მაცალეთ შემოკარგო, არ უნდა მოკიდოს ადამიანმა ისეთი გადაცემის საყვანას ხელი და ისეთი გადაცემები არ უნდა აწაროს, ვითაც აგიტაციას უწევს გარყვნილებას, არამართმადებლურ ცხოვრებას. მე არა ვარ თავგადაკლული, გამიგე ადამიანურს, არამართმადებლურს და არა ადამიანურს, თქვენ რო წეგან ბძანებდით სამშვინველზე. რა ლაპარაკობთ ადამიანებო? სხეული და სული ერთმანეთს დიდი ხანია ქართველ ხალხს დაშორებული აქვს უკვე. არავინ არ ფიქრობს ამის შეკოწიწებაზე. პირიქით, უფრო და უფრო ართმევენ სულს. ახალგაზრდები, აბა ერთი შეხედეთ, რა ფორმაში მიდიან და რა ფორმაში მოდიან ეკლესიაში. აი ბატონო ზაქარია, რადგან ცოტა და იქ მარტო როგორც მასალეთ ერთი რატომ აწყობთ მაშინ აი ამ თემის ამოწევა, რომაც რამაცაა აკაშფოთა არა გენაცო, არა გიპასუხებ, გიპასუხებ და თავი ეგრეთ წოდებული მეორადი თავი და თავი, თავი და თავი. თუ თქვენ ვინმე თვალი გადააავლეთ ჩემს სტატიას, ადრე დაწერე სტატიას, რომელსაც ქვია ტელეგონია. ტელეგონია ეს არის, ტელეგონიას ებრძვის აი ამ მეცნიერებას კეთილინების ადამიანები. კეთილინების ადამიანები ვინ არიან? კომუნისტები, ფაშისტები და რა ქვია იმას კაცო, სოროსი ვინ არის და მასონები, ალან დალასი, მასონიზმი. ეს ის ადამიანები, გლობალისტები ებრძვიან ამ მეცნიერებას. ყალებში გლობალისტები. რატო იცით? არა, გლობალიზაცია დიდი უტოპია, ბატონო ბესარიონ, იმიტომ რომ გლობალიზაცია ფაქტიურად მიუღწეველია. მიუღწეველია, ეს არ წარმოუდგენელი თემა არის, მას მიაღწევ მხოლოდ ზალადობით და რაც მიმდინარეობს დღეს მსოფლიოში, როგორც კი გამოცხადდა გლობალიზაციისკენ სწრაფვა და დაიწყო რევოლუციები, დაიწყო ხალხის ხოცვა და დაიწყო განადგურება ყველაფრის, გამიგეთ? მოდი ეს თემა ცოტა გვერდზე გადავდოთ. აი ეს ხალხი ებრძვიან ზუსტად ერის სიწმინდეებს, ერის წმინდა სულს ებრძვიან და რატომ? იმიტომ რომ თუ ტელეგონია როგორც მეცნიერება აღიარეს მათ, გამიგეთ? მაშინ მოუტრიალდებათ იგივე 17 წლის ბავში და ეტყვის, რატომ მაძალებთ მე რომ მაინდამაინც ავდგე და ზანგს დავყვეცოლად? ამჭირდება მე ის ზანგი. შეიძლება თუ შეუყვარდა გაყვეს. გაყვეს, მაგრამ რატო აძალებენ ბავშვებს? აი პირდაპირ მეცნიერები გამოყავთ, ათასნაირი უცნაური პროფესორები, გამიგეთ, რომლებსაც საკითხავია კიდე როგორ აქვთ ეს პროფესორობა მიღებული, რომლებიც აცხადებენ ღია ეთერში. ჩვენ მე მგონი ერთად უყურებდით იმ გადაცემას, როდესაც გამოდიოდა ჯორდანიას ინსტიტუტის ერთ-ერთი ღვაწლმოსილი მუშაკი და რომელიც აცხადებდა, რომ აუცილებელია 13 წლიდან 18 წლამდე გოგონას ჰქონდეს სექსუალური კავშირი, გამოცდილება სექსუალური ცხოვრების. იმიტომ რომ მე პარტნიორს კარგად შეერწყავს, რომ კარგად იცოდეს როგორ დაიცვას თავი შემდგომი ორსულობებიდან, მაცალებ. ეს არის პირდაპირ მითითება. წადით მანამ გათხოვდებით, გათხოვდით კი ბატონო, არ ქართველზე, მაგრამ მანამდე გქონდეს ვისთანაც გინდა ურთიერთობა. აი ვისთანაც უნდათ რომ ურთიერთობა ექნებათ. აბსოლუტურად ყველა დაბადებული ბავშვი მერე თუნდაც ქართველი მამისგან, გამიგე? ყველა ატარებს ისეთივე მახინჯ გენს, როგორ მახინჯ ადამიანებსაც აძლევდა ცხოვრების უფლებას. ბატონო ზაქარია, მე აქ ცოტა ხანი მინდა შეგაჩეროთ, იმიტომ რომ ეს თემა არა, გისმენთ ძალიან დიდი ხანია და ჩვენ მხოლოდ ეკლესიის შიგნით რა ხდება, იმასაც საუბრობდით და გარეთ რა ხდება ჩვენ იქიდან. დიახ, ეს არის დასაწყისი, იმიტომ რომ ჩვენ რამდენიმე გადაცემა გვექნება მართლმადიდებლობასთან დაკავშირებით და ამიტომ ერთ-ერთი თემა, რომელმაც აი თქვენ ასე ძალიან აკაშფოთ და არა მარტო ჩვენ მთლიანად საზოგადოება მართლმადიდებლები არ ვიცი მე როგორი გამოვა ქალბატონო კეთებად ეს გადაცემა, მაგრამ ალბათ ძალიან ეს არის ჩემი ემოცია. დიახ, და მე ამაზე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ამ თემას აუცილებლად ერთ გადაცემას დავუთმობთ, იმიტომ რომ ეს საკმაოდ გლობალური თემაა, ძალიან ბევრი სასაუბრო არის და ამ 15 წუთში ვერ ჩავეტევით. ამიტომ მე მაცალეთ, რომ
ეტაპობრივად მიუყვე მართლმადიდებლობასთან დაკავშირებულ პრობლემებს. იმიტომ რომ უამრავი პრობლემა წამოწიეთ თქვენ, უამრავი პრობლემის წინაშე დგას მართლმადიდებლობა, უამრავი საკითხი არის აი ამ მართლმადიდებლობაში და უამრავი კუთხიდან ინგრევა მართლმადიდებლობა და ამიტომ ეტაპობრივად მიუყვეთ ჩვენ და ნუ გამიბრაზდებით იმაზე რომ ჩვენ რაღაცა რა თქმა უნდა და აი ამიტომ ახლა თქვენ თქვით ბატონო ბესარიო და მეტყვი აი თავარი ტელეგონიაზე ვისაუბრეთ მე ბატონო ზაქარია რასაც ებრძვიან უყურე ცხოვრებაში ყველაფერი ხდება სიტყვაზე ხო ყველანაირი სიტუაციები ორჯერაც სამჯერაც გათხოვებაც მოყვანაც გაყვანაც მაგრამ თავარი იქ არ იყო ერთი სიტყვა ნათქვამი სიყვარულზე სიყვარული ხო ჩაციხლული მაგრამ როგორი მეთქვა ბატონ ბეზარიანი სიყვარულზე რომ ელაპარაკოთ იქ ბავშვები იტყოდნენ თუ არ მიყვარს რატო დავწვე მასთან ხო გამიგე სიყვარული შეიძლება სიტყვაზე ყველაფერი გაიგო დაუშვათ ხო მაგრამ ადამიანებმა პირდაპირ გამოუცხადეს ბრძოლა სიყვარულს იმიტომ გამოუცხადა საქართველოსაც ბრძოლა საქართველო იყო არის და იქნება ერთ-ერთი სიყვარულის მხადაგები. რა თქმა უნდა. ამიტომაც ებრძოდნენ, რომ ერთი სიტყვა სიყვარულზე რო ეთქვათ, იქიცით, აი ამ კაც შეუყვარდა და აბა სიტყვაზე რა იქნება ამით რომ გაემართლებია? მესმის, მაშინ ჩემო კარგებო, მე მათ მინდა მიმართო ცხოველებიდან, რით განსხვავდებით? ცხოველებს როცა უნდებათ, სადაც უნდებათ, იმას აკეთებენ. ადით ბატონო და თქვენ თან ხო იცით ცხოველებში ყველაში არა ცოტა ისე ცხოველებში დედა არიციან мама არიციან და მიყევით ბატონო თქვენ როცა მოგინდებათ თუ ვერავის ვერ ნახავთ გვერდში ირგვლივ საკუთარ დედას დას ძმას შვილ ჩაუწეკით ბატონო იმიტომ რომ თურმე თავარი თქვენთვის ყოფილა ხორციელი სამომნების დაკმაყოფილება მიდით ბატონო და აკეთეთ თუ გინდა ცხოველები იყოთ იცხოვრე ცხოველურად, მაგრამ მე აქ რაში სიმთავარი კიდე გეუბნები, ამას რო ყიჟინებს ტელევიზია. კი. ამაზე ხმას არიღებს ისევ და ისევ ვისაც ესეგებს, არ გამოდის იქ და არ იძახის. გამიგეთ რომ თქვენ ამაზე როგორ ბედავთ ხალხო? თქვენ აქ მიდიხართ ღვთის წინააღმდეგ, ეკლესიის წნებადი წინააღმდეგ, იმიტომ რომ ეკლესიის წნება რა არის? არის იმრუშო, ეს კაც მეუბნება იმრუშე, არა იმრუშეო, თუ არ იმრუშებო ავად გახდები ახლა ბავში ფიქრობს კაცო თუ არ ვიმრუშებ ავად გახდები რომელი ავირჩიო მე მინდა ჩამთელი ვიყო ხო აი ბატონ ზაქარიონ ბატონ ზაქარია ყველა საინტერესო კიდე ის არის და ამაზედაც ჩვენ ხოლმე გადაგვიმაზე ვისაუბრებთ ვისაუბრებთ გაშიშულდა პირდაპირ მნიშვნელობით ვამბობ გაშიშულდა საზოგადოების გარკვეული ნაწილი ეგრეთ წოდებული ელიტა და პრინციპში ეთერშიაც, აი პირდაპირ ეთერშიაც თუ ჩანაწერებიდან არა, თქვენ ფიცახით, ქალბატონო ქეთი, თქვენ გაშიშეთ. არა, მთლიანად მე ხორციელ სიშიშეში. არა, თქვენ გულისმობთ, თორე ისინი რომ იფუთებიან ლამაზად, იმას რატო არ ამბობ? იქ რო იყოს წარმოადგენელი სამდელოების ხუბის და აი ეს უზნეობა არა ყველა ეს შეფუთულია პირიქით ყველა იქ უმრავლესობა გამოფსვლელი მაგაზე საუბრობ რომ არავინ არ იღებს ხმას რომ ეს გარყვნილება ეს სიშიშვლე აი უკვე ამაზრზენია და ის ხორცის ნაჭერი აი ქალი შიშველი ალბათ უნდა სიამოვნებდეს მამაკაცს და დღეს უკვე ხორცის ნაჭრად მეჩვენება როცა მე ვუყურებ ანუ მე მზარავს უკვე ის სიშიშვლე და ამაზე ხმას არავინ არ იღებს რატომღაც მიეჩვია საზოგადოება თითქოს მაყურებელი იმიტომ რომ არა სასულიერო პირი არა ის არ ხმამაღლა არ ქადაგებს რომ ხალხო ეს არის უზნეობა და გარყვნილება აი მე ასე ვფიქრობ და ამას წინათ ნალოკა ჟორჟოლიანის გადაცემაში მე შემთხვევით უყურე, სრულიად შემთხვევით მოხდა, მაგალითად გადავწედა, იყო ისეთ, ну, ცოტა აუფორიაქტი, ერთი მომენტი გადმოვხვდა უკან რომ არ მინდა მისურება, მაგრამ ამდაკი უყურე, იმიტომ რომ მაინც თემებს ეხებოდა. იქ მოხდა ორი ბრგე ახალგაზრდა ხმაწვილის, რომელიც არის თურმე ერთი მისტერ საქართველო და მეორე მისტერ თბილისი. თურმე ატარებენ ბიჭების აი ამ სილამაზის 80 გრადუსი ცელსიუსი ბატონო ზაქარია რომელი მაგასო მე ვფიქრობ 80 გრადუსი ცელსიუსი არის და იქ ერთმა მეორე მისტერი ერთმა მისტერმა მეორე მისტერი გააკილიკადა და წავიდა იქ პაიქრობა ვინ უფრო მაგარი მისტერია და ბოლო ერთმა მეორეს მიაცხა რომ შეხარ სექსუალურად დაუკმაყოფილებელი მე რა
რაც ამოსაცხებელია თუ ერთი არის სექსუალურად დაუკმაყოფილებელი. რატო ეს საჯაროდ განსახილველი? განსახილველი და იარაღი საუბრის მოგების. აი რატომ ერგავენ აი ესეთ მიმართლებს, აი ესეთი ელიტა ჩვეულებრივ ახალგაზრდა თაობაში, რომლების დგანა და ქუჩაში მერე ასეთი თემებით ერთმანეთს ეპაექრებიან და ესაუბრებიან. აი აგერ პირდაპირ მიწერია. მნიშვნელოვან სალაპარაკო თემად იქცა აი ეს. აი აგერ პირდაპირ მიწერია. მიზან მიმართულად მიმდინარეობს ოჯახის როლის დაკნინების ქადაგება. გვეუბნებიან, რომ ქორწინებამდე ახალგაზრდათა უმციკლობის დაცვა რბილად რომ თქვათ ძველმოდურიაო. ტელევიზორებიდან ყოველ დღე გვიყურებენ არატრადიციული სექსუალური ორიენტაციის ადამიანები, ჰომოსექსუალები, ლესბიანკები, ონანისტები და ასე შემდეგ. და გვიმტკიცებენ, თუ რა კარგები და წარმატებულები არიან თითქოს ამ საქართველოში სხვა აღარ მოიცებნა ადამიანი, რომელიც ჰეტეროსექსუალია, გამიგე? რომელსაც წარმატება აქვს ამ ქვეყანაზე. წარმატებული რაღაცა. არა, მარტო ექიმი კაცო იყოს, გამიგე? უბრალოდ მიმტანი, ოღონდ იყოს ჰეტეროსექსუალი, გამიგე? რომელიც ეკლესიაში დადის და პიჯვარს იწევს. რატო ის ადამიანი არ გამოხავთ? რატო გამოხავთ ათასნაირი სატანური იმებით დამშენებული, ტატუებით დამშენებული, გამიგე? ზოგიერთმა ისიც არ იცის რა აქვს ეს წარწერა გაკეთებული და რა ის იმ სახური ხდება ამას რო იკეთებს 50 მანეთს იხდის, გამიგე? იმაში მიდის სადღაცა სტატუს იკეთებს 15 მანეთად, 10 მანეთად, ზოგი მუდმივია თურმე, ზოგი დროებითია და დროებითი თურმე 10 ლარი ღირს ის იგულისთვის 10 ლარს იხდის იმისთვის რომ დროებით გახდეს სატანის მსახური. ეს არის უბედურება. აგერ ალბათონო აღწერია კიდე სასკოლო ასაკის მოზარდებში ნერგავენ ბოიფრენდების და გერლფრენდების მოვლენას. აი ზოგან მე ზუსტად რაზეც ვისაუბრე? ვისაუბრე იმაზე, რომ 13 წლიდან, გამიგე, მოზარდია ის ბავშვი, ის მომწიდებელია. მე თქვენ გთხოვეთ, რომ ამაზე სხვა სპეციალისტები ეთმობა. ტელეგონი აქ არაფერ შუაშია. გასაგებია, მაგრამ ეს იქ ტელეგონი და მე შევეკითხები იგივე გივი სიხარულიძეს. მას არ ვიცი მე ქალიშვილი ყავს თუ არა ყავს. აი მისმა ქალიშვილი რომ გამოუცხადოს რომ ან შვილიშვილმა მამი მას უკვე დიდი ეყოლება. მე იცი პირველად ნამუსი ამხადა ეს 10 წლის ამ 11 წლის ამ ჩვენ ჩუჩუმრად გამოვიკერე და მეც გამონაცვალი კოსტუმი ვარო. აი ესო განუცხადოს, მოიკლავს თავს. წესით უნდა მოიკლას. ბატონო ზაქარია, მოდით. თუ იმ დღეს მე იტყვის, რომ მე всё დღეიდან მართმადებელი აღარა ვარ და მე ვანებებ საერთოდ თავს ეკლესიაში სიარულს და პირდაპირ გადაეშვება თავისთავად კუკუში. მესმის თქვენი აღელვები. ეს მისი საქციელის ბრალია, მისი შვილი ეგრეც უნდა მოქცეულიყო. ბატონო ზაქარია, მე მესმის თქვენი აღელვების, თქვენი ემოციის. დღეს ის ჯერჯერობით ისევ ვითომ პოეტი, ნეტა მაგისი დაწერილი გიშ პოეტური ვის მოწოს და ვის ქალების შესაბმელად მარტო დაწერილი. კარგით, ბატონო ზაქარიას უკვე პიროვნულ პიროვნულად დაველაპარაკებით. კარგით, ერთი წუთით მე კიდევ ერთხელ მოგილოცავთ წმინდა ნიკოლოზობას, ჯერ კიდევ ნიკოლოზობის დღესასწაული, ნიკოლოზის დღესას ნიკოლოზას საულმოქმედის დღე არის, კიდევ ერთხელ მეულოცავ ჩვენ საზოგადოებას, მოგილოცავთ კიდევ ერთხელ და რასაც შევთხოვთ, რასაც ვინატრებთ, აი თქვენ რაზეც ღელავთ, აი ეს ყველაფერი დალაგებული იყოს და გამოსწორებული იყოს საქართველოში, ჩვენი გადაცემა მართლმადიდებლობასთან დაკავშირებით დღეს მთავრდება, მაგრამ ამას რა თქმა უნდა, რამდენიმე გადაცემა ამ თემას კიდევ მიეწოდება. რამოდენიმე განყოფილება, კი ბატონო, აი ასე მიეძღვნება, რა თქმა უნდა, კი ბატონო, ნათლობასთან დაკავშირებით და ახლა ჩიპიანებთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, აქ ბევრი საკითხთან დაკავშირებით, არამარტო სიხარულიძეები, არამედ ისეთი ხალხი, აი იმათ ბატონო ზაქარი, აი იმ სიხარულიძეს ამ ხალხმა მისცა მის უფლება. იქ რო კარგი ნაგაზი კავკასიური მდგარიყო, იქ ეს ხმის ამოღებას ვერ გაბედავდა, მაგრამ რო ნახავს რა, ამიტომ მიყავთ, ამიტომ არ ეცახიან იმ ნაგაზებს, იქ კატებმა დაიწყეს ყეფა. ეგ არის ბატონო კეთება, მე ძალიან შვიდად მინდა ერთი რაღაც თქვა. ცოტა თქვენ თქვენ ეს უკვე პიროვნულზე გადადის. პიროვნულზე გადავა ყოველთვის მაშინ, გამიგეთ? რატო გეშინია? მე არ მეშინია. მე არ ვიცი თქვენი უფლება გადადის არა. მასალე ცოტა ხანი კაცო.
გასაგებია, მაგრამ პიროვნულს, ნუ შე. არა, გასაგებია, მე გავიგე თქვენი მოთხოვნა, მაგრამ მე ხო მათ ჩემი აზრი დავაფიქრო. მე გეუბნები. მე გეუბნები თქვენ. პიროვნულზე თუ არ დავიდა ეს და ზუსტად აი ამისთანა ერის დამოძღვრელ მამებს პირდაპირ დინგში თუ არ მოხვდათ, გამიგე? ნამდვილი ნაგაზებისგან როგორც ბატონი ბესარიონი იძახის და გაგვიპიდარასტებენ მთელ საქართველოს. ერთი წუთი, ერთი წუთი. აი რა შეეხება თქვენ რო ბძანეთ პიროვნულს და საზოგადოებას. პიროვნული მაშინ არის ხალბატონ ერქეთი, როდესაც სიხარულზე ამას ორღობეში იტყვის ბიჭებთან, სუფრაზე, გამიგე? კი ბატონო, იჭორავე რა გინდა, მაგრამ როდესაც შენ არსებობს ორნაირი ცოდვა, კარგი, როდესაც საზოგადოების წინაშე ის პიროვნული არ არის, რომ დგას და პიროვნულად მთელ საქართველოს უძრავს. პიროვნული არ არის, როდესაც შენ გამოდიხარ საზოგადოება და საზოგადოება გისმის. როდესაც შენ მიტინგზე გამოდიხარ, როცა არ იყო ტელევიზორი და მიტინგზე გამოდიხარ, სახალხო თამბობს, ეს უკვე პიროვნული არ არის. შენ უკვე საზოგადოებრივია, უკვე პიროვნულს ცილდები, როგორც კი ტელევიზიით. ეხლა ჩვენ მე პიროვნულზე არ ვსაუბრობ. პიროვნული მეშლე იმდენი მაგალითი მოვიყვანო მეს და ბატონმა ზაქარიამ ტრისას, მაგრამ ჩვენ აქ პიროვნული თემები კი არ დაგვიწყია. როგორც კი ეთერში ჩდები, პიროვნული ხრება იმ წუთას ყველა შენი სიტყვა ეს როგორც დადებითი ისე უარყოფითი საზოგადოებას ერქვება. აქებს საზოგადოებას, ესე იგი შენ 25 კადრის ეფექტით რჩება საზოგადოების ხო რა არა, იმიტომ რომ ვერავინ ვერ მეძესია ჩემი პირადი აზრია. შენი პირადი აზრი შენ სახში ილაპარაკე, შენ შულებს უთხარი, შენს ოჯახში ილაპარაკე ბატონო. დიახ. მაგრამ როდესაც შენ მაშინ მოდი და დაუძახე სხვას. ვისაც საწინააღმდეგო აზრი აქვს, იქნებ შენ საწინააღმდეგო ისეთი რაღაცა გითხრათ, რომ შენ საერთოდ ენას ვერ ამოიღო. მაგრამ სხვათასო იქ ისეთი ხალხი დასვეს ერთი ორის გარდა, რომელმაც თითქმის როგორ იცი ვითომ საწინააღმდეგო აზრი გამოთქვა, მაგრამ ეს არ იყო როგორ იცი წერტილდასმული. ეს იყო განსაკუთრებ მისი აზრი. კი. და აქ მისი აზრი კი არ არის, კაცო. გვასწავლის ეკლესია, რახან მართლმადიდებლობაზე უკვე საუბარი. არ იმრუშო. დი. მორჩა დამთავრდა. თუმცა ეკლესია, ხო? ეკლესიას უშვებს, მეორე ქორწინებას, მესამე ქორწინებასაც, ხო? უშვებს, მაგრამ ის იძიებს რას და რის შემდეგ, მაგრამ ეკლესია სიძვის მომხრე კი არ არის, კაცო. რა თქმა უნდა. მაგრამ ამათ რა უნდა იცი ხალხთან აკეთინო, არა. იგი სხვა სიძვა, სხვა შუა უზის დიდი მსგავსი. ხო, ესენი ამათ რა უნდა, რომ ესე იგი რაც ხდება ცხოვრებაში, ზოგს ასე აეწყობებოდი, ზოგს ისე და სიყვარული ყველაფერს ზოგის ახალგაზრდობაშივე ხდება, ისეთ ადამიანთან შეყვარებული მთელი ცხოვრება მასთან უნდა მოკვდეს. მაგრამ ზოგი მერე პოულობს ამას. ეს სხვადასხვა თემა და აი ამას ესე ამათ ეს გამოშიგნეს, გამიგე? რა თქმა უნდა, სიტყვაზე დაფუძნება გამოდის. ვინც წინაამდეგია სიტყვაზე იმისი, ესე გამოდის ჩვენ თურმე წინაამდეგი ვართ, ვინც სიტყვაზე მეორეჯერ გათხოვდა, მეორე ცოლი მოიყვანა, მესამე მოიყვანა. არა ბატონო, არა ამაზე არ არის. არა ეს იქ არ გაჟღერებულ ამაში ასახმე. ჩვენ ამის წინაამდეგი არა, არც ეკლესია არ არის ამის წინაამდეგი. ჩვენ ვართ წინაამდეგი სიძვამრუშობის, ჩვენ კი არა ეკლესია და ჩვენ ასე გვასწავლეს. მადლობ ყურადღებისთვის. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მადლობა ბატონებო. კიდევ ვიმეორებ, რომ ეს დროებით შეჩერდა ეს გადაცემა, გადაცემის ეს განყოფილება, ასე ვთქვათ, ზაქარია როჭიკაშვილის კონცეფციიდან, რომელიც საქართველოს გადარჩენას ემსახურება, ქართველ ერის გადარჩენას ემსახურება, რომელსაც სათაურად ქვია ქართველ მამულიშვილთა 9 პოლიტიკური ნეტარება და ამ ნეტარებით და ამ კონცეფციიდან მეორე ნეტარებაზე ვსაუბრობთ, რომელსაც რამდენიმე გადაცემას დავუთმობთ. დღეს მინდა გითხრათ, რომ შეიძლება ითქვას, რაღაც პატარა მოთელვასავით იყო ეს პირველი გადაცემა მართლმადიდებლობასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ჩვენ შევეხებით უამრავ პრობლემას, ალბათ დავახარისხებთ აი ამ პრობლემებს, იმიტომ რომ მართლმადიდებლობა დღეს საქართველოში საკმაოდ დიდი პრობლემების წინაშე დგას. იმ პრობლემებისა, რომლებიც ანგრევენ და რომლითაც სურთ, რომ მართლმადიდებლობა ჩიხში მიიყვანონ, მაგრამ სანამ თქვენნაირი ადამიანები იქნებიან, ბატონო ზაქარია, ბატონო ბესარიონ, სანამ თქვენნაირი ადამიანები იქნებიან საქართველოში და ღმერთის წყალობით ყვანან ასეთი ადამიანები, მანამდე ალბათ მაინც არ უნდა შეგვიშინდეს ესე იგი საქართველო გადარჩება. ეს ხაზი არ გაუსვას. სანამ მოკლედ, მოკლედ ბატონო ბესარიონ. შეიძლება სხვა მარასტორად გაიგოს, ქალბატონო ქეთევან. სალამ სული წმინდის მადლი საქართველოში და დედამიწაზე იარსებებს, ხო? მანამდე იქნებიან ადამიანები, იმიტომ რომ
უფალი ამბობს რომ ქვებიც კი და ბალამ ვირსაც კი ავაყოყინებო. გამიგეთ, აქ დღეს თუ ჩვენ ლაპარაკობთ, ხვალ ჩვენ თუ არა ვთქვით, ადგებიან და ქვები დაიწყებენ ლაპარაკს, ვირები დაიწყებენ ყოყინს, მაგრამ სიმართლეს იტყვიან. ეგ არც ჩემზეა დამოკიდებული, არც ზაქარიაზე. რა თქმა უნდა. ესეთი ადამიანებს ღმერთი მე ჩემ თავზე არ მაქვს, მე სხვისგან ვისწავლე, მე ესე დამოძღურეს. მე ჩემმა მოძღვარმა ესე მასწავლა, ესე მითხრა, მერე მეც წავიკითხე ნახე სახარებაშიც, წმინდა მამებშიც, ესე სწავლი, ესე ვისწავლე და ამიტომ და ისევ გაბრიელ ბერის დიადემიდან პატარა ამონარიდით მინდა დავასრულო. ღვთისგანგებას კაცი ვერ ჩაწუდება. არსებობს დაშვება, ნება და განგება. დაშვება, როცა უფალი გვაძლევს თავისუფლებას. ჩვენ ადამიანები, რასაც გვინდა, იმას ვაკეთებთ. როცა უფლის ნება შემოდის, ადამიანები განლიგებული, გაშტერებულები ვართ. ამ შემთხვევაში უფალს რაც სურს, იმას გვაკეთებინებს. უფლის ნება ყოველთვის მაცხოვნებელია. ღვთის განგებულება მართავს ყოველივეს, ხან ნება მოქმედებს, ხან დაშვება. როდესაც რაიმე საკითხს ვერ წყვეტ და არ იცი როგორ მოიქცე, ღვთის განგებულებას უნდა მიანდო, ილოცო და აღარ იფიქრო მასზე. მე მინდა აი ამ ცოტა დადებითი პოზიტიური განწყობით დავასრულოთ აი ეს აფორიაქებული გადაცემა, იმიტომ რომ მე მესმის არა აფორიაქებული მე აფორიაქებული არ ვამბობ, ბუნებრივია, ეს იქნებოდა ემოციაზე დაყრდნობილი. რა თქმა უნდა და ასე, იმიტომ ვთქვი მე აფორიაქება, მე კარგი დადებით ვთქვი და დამტკბარი და დალაგებული საკითხები კიდე ზუსტად იმათან ვიცავ გადასახადს. გეთანხმებით ბატონო ზაქარია და ამიტომ კარგი გაგებით ვამბობ მე. ეს არის ემოციაზე დაყრდნობილი, იმიტომ რომ ადამიანს ქართულ მამულიშვილს როცა გაწუხებს და ტკივა, ბუნებრივია იქ დამტკბარი სახით ვერ ისაუბრებ. მე მინდა შევახსენო მაყურებელს, რომ დღეს ჩვენი სტუმრები გახლდნენ ისევ და ისევ ის ადამიანები, რომლებიც ამდენი გადაცემის მანძილზე ყავდნენ სტუდიაში, კონცეფციის ავტორი, ექიმი, ენდოსკოპისტი, ონკოლოგი, დავით ტატიშვილის ცენტრის ენდოსკოპიის განყოფილების ხელმძღვანელი, ამ კონცეფციის ავტორი, ქართველ მამულიშვილთა ცხრანეტარების კონცეფციის ავტორი ბატონი ზაქარია როჭიკაშვილი და ბატონი ბესარიონ მიქავა, პოლიტიკური გაერთიანება მრგვალი მაგი და თავისუფალი საქართველო სიბერიულ კავკასიური მოძრაობის თავმჯდომარე, ვეფხისტყაოსანი წმინდა გიორგის თავმჯდომელის ავტორი და რელიგიის სფეროში საკმაოდ ღრმა ჩახედული პიროვნება. თავმჯდომელი დავწერე ალბათ, რა თქმა უნდა და მაგიტო გავუსვი ხაზი. ორივე ქართველი მამულიშვილი და მეც თქვენი მონამორჩილი, ალბათ მეც ქართველი მამულიშვილი, თუმცა მე ჩემს თავში ეჭვიან მეპარება, ჭეშმარიტად მართმადიდებელი ქეთევან სესიაშვილი, ამ გადაცემის წამყვანი და ჟურნალისტი, კიდევ ერთხელ გილოცავთ ნიკოლოზობას, ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით ერთ კვირაში და უამრავ პრობლემაზე ვისაუბრებ და სანამ გავიდოდეთ ეთერიდან, მინდა მაყურებელს ვთხოვო, რომ ამ გადაცემის ნახვის შემდეგ თუ ვინმეს გაგიჩნდებათ კითხვები, გაგიჩნდება თქვენი მოსაზრებები, ეს შეკითხვები, დიახ, გამოხმაურება, ყველაფერი შეგიძლია დადოთ Facebook-ზე. მისამართები არის ძალიან მარტივი. ჩემი Facebook-ის მისამართია ქეთი სესიაშვილი. ბატონი ზაქარიას Facebook-ი არის ზაქარია როჭიკაშვილი და ბატონი ბესარიონის Facebook-ის მისამართია ბესარიონ მიქავა. მე გემშვიდობებით, კეთილი სურვილებით. მომავალ შეხვედრამდე ნახვამდის. რაღაც ზონდებს.